მოგესალმებით მეგობრებო. აბა მზადხართ გამარაგნაროკისთვის. სანამ ყურებას დაიწყებთ, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მაყურებლების 70%-ს არ აქვს გამოწერილი ჩვენი არხი. ამიტომ გთხოვთ და მოგიწოდებთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, გააქტიუროთ ზარის ღილაკი და რა თქმა უნდა გამოიწეროთ ჩვენი სხვადასხვა სოციალური ქსელები, სადაც ბრძოლიდან ბრძოლამდე ჩვენ შემოგთავაზებთ ექსკლუზიურ და ძალიან საინტერესო განსხვავებულ კონტენტს. ჩვენი მომდევნო ივენთი ჩატარდება 26 მაისს, ბელიაშვილის 32-42-ში, ხოლო თქვენ უკვე შეგიძლიათ ticket.gz-ზე შეიძინოთ ბილეთები და გამოიყენოთ პრომოკოდი ვიკინგ, მიიღებთ 20%-იან ფასდაკლებას. ეს ფასდაკლება ეხება ანალოგიურად ონლაინ ტრანსლაციას, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ პრომოკოდი მოქმედებს 13 მაისამდე. ასევე გეტყვით იმას, რომ ვინც შეიძენთ ბილეთებს, მათ შესაძლებლობა გექნებათ მოხვიდეთ პრესკონფერენციაზე, უგულშემატკივროთ თქვენ ფავორიტ მებრძოლს და ასეთ სახით გვერდით დაუდგეთ მათ. ახლა კი გისურვებთ სასიამოვნო დროის გატარებას. მეგობრებო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას, ვინც დაგვაფასეთ და მოხვედით დღეს, შეიძინეთ ბილეთი, რითიც ფრიად სერიოზული ფინანსური მხარდაჭერა გამოუჩინეთ ჩვენს ორგანიზაციას. დიდი მადლობა მოსვლისთვის, დიდი მადლობა, რომ ხშირად ეწვევით ჩვენ შეჯიბრზე და დიდი მადლობა, რომ ყოველ ჯერზე მეტი და მეტი ხალხია. დიდი მადლობა ყველას, ვინც ონლაინ გვიყურებთ ახლა ტრანსლაციაში. თქვენს დიდი წვლილი შეიტანეთ ჩვენს წარმატებაში. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ჩვენს YouTube გამომწერებს. ჩვენ ვართ უკვე 48000. აქვე გთხოვთ, დააპაუზეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი, დალაიქეთ და კომენტარშიც გაგვიზიარეთ თქვენი აზრი. მე კი მინდა ჩვენი საღამო გახსნა ჩვენს პატივცემული რეფერის წარდგენით. რეფერი რინგზე, ლევან ნულაპარაკოვ ციკლაური! მთავარი მსაჯი, გიორგი დოლიაშვილი! მსაჯები კუთხეებში, მანუჩარ კვაშილავა! Nikolos Chitishvili! Da ჩვენს მებრძოლების ჯანმრთელობაზე დღეს იზრუნებს გიორგი მეტრეველი! ამის გაკეთება ძალიან დიდ ხანს მინდოდა პირველივე შეჯიბრიდან. არა აქაპო. წარმატებულ შეჯიბრს გისურვებთ! ჩვენ დამსწრე საზოგადოებისთვის, ჩვენს მაყურებლისთვის, ჩვენს მებრძოლებისთვის მითუმეტეს და მთელი ჩვენი ორგანიზაციისთვის კიდე კაი ამბები მაქვს. ჩვენს სპონსორს, უკვე ვეტერან სპონსორს და მთავარ სპონსორს, კომპანია ლიდერბეტს, დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. ჩვენი მხარდამჭერების მოდენობამ იმატა თან საგრძნობლად. დიდი მადლობა კომპანია ზედაზენს და ლუდ რაგნარს, მადლობა კომპანია მეროს, კომპანია ამბოლს, კომპანია მორბე და ბექანემსი წერიწეს იურიდიულ კომპანიას ხარდაჭერისთვის. აპლოდისმენტები ჩვენ სპონსორებს, მათ მეშვეობით ჩვენ
კიდევ უფრო ძლიერები ვარ და კიდევ უფრო მაგაბზოლებს შემოგთავაზობ. ხოლო ახლა მე მინდა საბოლოოდ კითხოთ. რაგნაროკისთვის მზად ვარ თუ არა? მზად ვარ! რაგნაროკისთვის მზად ვარ! რაგნაროკი იწება! მე მინდა პირველი წვილი წარგიდგინოთ ჩვენს უმაგრეს სისხლით სავსე საღამოსი ჩვენს რინგზე დებიუტანტები მაგრამ ორივე გამოცდილი მოკრივე ერთ სამოყვარულო სკოლა აქვს მეორეს კი პროფესიონალური და პირველი მათგანი სპორტსმენი ფოთიდან ილია ველიქია აპლოდისმენტები ილია ველიქია მეგობრებო ილია არის 24 წლის იგი იმწვის 65 წონით კატეგორიაში იგი არის 175 სანტიმეტრი და გამასლინგზე დებიუტანტი ილია ველიქია ილია დღეს გამასლინგს გაიზიარებს გამოსტილ სპორტსმენთან პროფესიონალ მეკრი მოკრივესთან გიორგი ბაბუ კირვალიძე გიორგი ბაბუ კირვალიძე მეგობრებო გიორგი არის 165 სანტიმეტრი 65 კილოგრამი და მისი ასაკი კი 38 წელი გიორგი ბაბუ კირვალიძე მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო გამა რაგნაროკი ბრუნდება დღეს აპოკალიფსით თქვენთან ერთად ამ საღამოს წაუძღვება ელენე ლოლაძე და რამარიანი და ჯი უნა როგორ განწყობაზე ხართ მეგობრებო ძალიან მაგარი განწყობით ვართ დღეს რადგან ძალიან მაგარ ბრძოლებს ველოდებით მეც სასწაული მოლოდინები მაგ მეინ ივენთი გვაქვს ისეთი თუმცა მეინ ივენთამდე სასწაული კარდი გველოდება და პირველი ბრძოლა მეგობრებო აგე არბიტრი ესაუბრება მებრძოლებს ილია მელიქია და გიორგი კირვალიძე და რა შეიძლება თქვა შეკითხვა თუ იცნობ ამბიციას და თუ იცი მათი საბრძოლო არ ვიცი მაგრამ კარგად აქტიურად დაიწყო ბრძოლა კარგად იწყება აქტიურად იწყება ბრძოლა ვო კაცოალეს ბიჭებმა დარტყმები აქტიურად ილიამ ძალიან აგრესიულად დაიწყო იმედი მაქვს რომ ესე ტემპში გაგრძელება შეიძლება სამივე რაუნდის კლინჩიდან ცვლიან ძალიან ძლიერ დარტყმებს მებრძოლები ორივე მარცხენა ხელით მუშაობს ძალიან საინტერესოა 38 წლის კაცი როგორ გაუძლებს გამას ატმოსფეროს ბაბუ ნახოთ რას იზავს ბაბუ ბებერო შესანიშნავი დარტყმები აქ თავში ძალიან აქტიური კლინჩია სხვათა შორის და დებიუტანტებისთვის უკვე კარგი არის ეგრო აი მიჩოულები არიან. ნახოთ როგორ გაუძლებენ ამ ტიპს მებრძოლები. თავი აწია. ბაბუს დაჯერებული სტილი აქვს ხელები ჩამოწია. მაგრამ როგორ შანს ტექნიკა, კარგი ტექნიკა ბაბუს შესრულებით. ჰედ მუვმენტი. ოო! აი გახსნილია და იცი მე დარტყმია. ორი ხელით ლუისე. ბაბუ მგონი ხელები უნდა აწიოს, თორე აქ შაუმენობა ილიასგან.
კარგად მუშაობენ, არა, დებიუტისთვის ძალიან მაგარი ბრძოლაა ჩვენეს უკვე, რაც ნახეთ. გავამხნევოთ ბიჭები, გავამხნევოთ! ილია კარგად მუშაობს. ინჯი მართლა დაანიშნეთო. კი, თან დებიუტისთვის ძალიან მაგარია, ძალიან საამაყო. ბევრი მებრძოლი გამაზე დეპუტანტია ხოლმე, თუმცა გამოცდილება აქვს ხოლმე, მაგრამ გამას რინგი სუცხოა, მაინც აი ყველასგან განსხვავებული დინამიკაა. მე როგორ სპორტსმენი გეტყვით რომ მართალია. მაგრამ წევს მიზანს. ბაბუ მგონი სუნდა დაიდო. ძალიან საინტერესო დარტყმა იყო ეს. ჩაკუჩისებ დარტყა, ამ დარტყმას ხო არა ბე პროფესიონალურ ტექნიკა. ჰამერფისტი ოღონდ გომში. აბა ჩაკუჩა დავარქოთ ამ დარტყმას. ოკეი. კარგი პირველი რაუნდი და კარგი განწყობა ილიასგან. ასი შევხვდეთ. გონი დაღლილობა შეეტყო ბაბუს. თუ არ ვწდები. ნახოთ როგორ დაგვიბრუნდება მეორე რაუნდში. ნახოთ, აბა ნახოთ, ყველაფერი წინა როგორც ამბძოლაში ისევე დღეს სალამოს. ზოგადად მეკითხებია ხოლმე, რომ ასაკს აქვს თუ არა მნიშვნელობა სპორტისთვის და აგერ მაგალითი 38 წლის კაცი რა შეუძლია რომ გაჩვენოს გამას. 38 წლის დებიუტანტიდან. კი, 30-ის კი ბოდიში, დიდი ბოდიში 30 წლის კაცია. ბაბუ. მაგრამ მაინც 30 ცოტა არ არის და кай ჩხუმს აჩვენებს ახლა. გამას ყალობაზე საკმაოდ სტაჟია. შემოგვიდგენ მებრძოლები. აუ, ნახოთ. იგიმის ბაბუ. ისე აქტიურად იწყებს ილია. უველი ნოკდაუნი. არა. ნოკდაუნი არის ყალობაზე. შეხედეთ რა ძლიერი დარტყმებით. უველი ნოკდაუნი. რა ხდება? ისევ კლინჩი. ოღონდ აქტიური კლინჩი გამოდიან და ისევ. ძალიან კარგად მუშაობს ილია კორპუსით. კაი ფუთორქია. ბაბუ მისევ ხელები ჩამოწია და მგონია ეხა მოხდება ბაბუს. არა, იცილებს და მიიყვება. ოუ, ხდება. ისევ იგივე დარტყმას იყენებს ილია, ძალიან საინტერესოა. პირველად ხედავ ესეთ დარტყმას. ძალიან კაი სტილთა შეზავება. ორი პირდაპირები მოხდა ახლა. ორი პირდაპირი. მაგრამ ბაბუს ახლა გამძლეობა ჰქონია. ძლიერი ხო? აქ მიაკარეს ბაბუს, თუმცა ბაბუ იქნებს უკან. არა, ეგ უკვე ზედმეტად ხასიათის გამოჩენა არის ბაბუს მხრიდან. ხელები უნდა აწიოს და მუშაობა უნდა დაიწყოს, თორე. კარგი მარჯვენა. ისევ კლინჩი. კარგი მარჯვენა. იგივე დარტყმას იმეორებს. ილია და კარგად მუშაობს, ფიქრობ. ბაბუ გააქტიურდა. მაგრამ ბლოკში ხდება უმეტესობა დარტყმა ილიას. ილიასთან სიმაღლის უპირატესობა, თუმცა პრობლემა აქვს თითქოს. აქტიურად. ისევ კლინჩი, მაგრამ ეგეთი აქტიური აღარ არის. შეეტყო დაღლილობა ოდნავ. ბაბუს როგორც უყურებ, დაზიანება აქვს მარცხენა თვალზე. დარგა და ის ხელები ჩამოწია და ძალიან მაგარი გული აქვს გიორგის მინდა აღნიშნო. კი, მაგრამ სეკუნდანტების გულიდან მოვითხოვდი რომ ხელები აწიოს, იმიტომ რომ უკვე საკაიფო ზიანი მიიღო. დიდი უბრალოდ დიდი ბოდიში. კარგად მუშაობს კლინჩი ბაბუ. ორი მძიმე დარტყმა გაუტარა ილიას. ძალიან კარგი კლინჩი აქვს ორივე მებრძოლს მინდა აღნიშნო და ძალიან მაგარი რაუნდი იყო. აპლოდისმენტების ქუხილი გვინდა. მადლობა ბიჭებს ამ უმაგრესი ბრძოლისთვის და უმაგრესი სანახაობისთვის. მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, რომ თავი შეიკავოთ გადაღებისგან, მით უმეტეს ლაივის ჩართვისგან. და არ დააspoilerო, ძალიან დიდი თხოვნა. ნუ გაუწევთ ჩვენ საქმეს და თურ სამსახურს. გადამწყვეტ რაუნდის წინ კი მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი
ღონისძიების სპონსორია კომპანია ლიდერბეთი. გენერალური სპონსორი კომპანია ლიდერბეთი. ო ბაბუს მარცხენა თვალი დაზიანებული აქვს. აი ხო უფრო კონცენტრირებულია ხედავ ჩილი მესამე რაუნდში. საწიათ გომში დადგა ბაბუ. ო ისე კლინჩი. აქტიურა. კარგად უცნის პოზიციას. ვორბლებთან მიიწვია და ემუშავება და საკმაოდ კარგად ემუშავება. მარცხენა ჰუკს ცდილობს რომ გიორგი რომ ამუშაოს მარცხენა ჰუკი კლინჩიდან. აბა ბიჭებო. ჯერჯერობით ეს რაუნდი სრულად კლინჩი მიმდინარეობს. და აქ გონი ბაბუ უფრო წარმატებული იყო ამ კლინჩში. იწება ისე. კარგად მუშაობს ილია ჯებით. ბაბუ კლავიდებურად კატეგორიულად უარს აცხადებს ხელების აწევაზე. კარგი აფერკათი მოხდა. ოპა, ორი პირდაპირ. ძალიან ძლიერი დაწყები იჩნება. ბაბუს ის რა მოხდება შეხედე. აგილია ახლა უნდა აი კლინჩი დააჭყვიანურია. ახლა თორე ბაბუ ძალიან აქტიურად დაიწყო ეს რაუნდი. ბაბუ ხასიათი ჩართო და ეგ კარგად იმოქმედა მასზე. თვალებში ეტყობოდა თვალებში. ჩემი აზრით ბაბუ დროზე ადრე უნდა დაამთავროს, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო არ უკვე დარჩენილი და მოგება მაინც ილიას მგონი. და იცის ეს ბაბუ მე მგონი. ჰო! აი და ბლოკა კაფი გამოვარდა როგორც დავინახეთ მაყურების თვალში მოხდა. მარცხენა თვალი პარტია მეგობრებო. კარგი გაცვლებია საკმაოდ. ძალიან აქტიურად მუშაობს. უბრალოდ ცოტა სიზუსტე. მიყუდებული ყავს მაყურებზე მოწინააღმდეგე. უკვე სისხლი ორივეს. აქტიურა. ნუ უკვე დამთავრდა მესამე რაუნდი. ყოჩაღ ბიჭებო, ყოჩაღ მარდვა. დებიუტისთვის სერიოზული ბრძოლა იყო ეს. მეტი ტაშ, მეტი ხმაური უნდა ასაძოლას. მეგობრებო, სანამ საჯების გადაწყვეტილებას გავიგებთ, მინდა რომ შემოგთავაზოთ შესვათ ამ უმაგრესი ბიჭების სადგეგძელო. დიდი მადლობა ჩვენს მებრძოლებს ასეთი სანახაობისთვის და დიდი მადლობა ჩვენს სპონსორს კომპანია რაგნარს. კომპანია ზედაზენს ლუტით რაგნარი უბრალოდ. ხოლო ამ ბრძოლაში საჯების ერთობლივი გადაწყვეტილებით გამარჯვებულია სპორტსმენი ფოთიდან გიორგი მელიქია. ილია მელიქია. გულოცავთ, ბიჭებო. ხოთ გაგვიზიარეთ თქვენი ემოციები ორიოდე სიტყვით. გვითხარი ორიოდე სიტყვა, რა მინდა კითხო იცი? მეკითხე რინგნეიმი. რა დაგიძახოთ ხო და შემითხარი უნდა დავიმსახუროო და თუ ფიქრობ რამე თუ და რა თუ დაიმსახური ამ ბრძოლით რინგნეიმი და რა რინგნეიმი. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას დაწყო საზოგადოებას. მადლობა მოგზანებისთვის. ნიკნეიმს რა შეეხება? ცოტა შეიძლება სასაცილოს ღერს, მაგრამ დარბაზში ტაისონ ფიურის მეძახია, უბანში ფიურერი, სამსახურში მელო, რავი არჩიეთ რომელიც გინდა და თქვენ გადაწყვიტეთ, მაგას შეგვიძლია რა მნიშვნელობა. როგორ თქვენ გინდათ? მადლობა, მადლობა. რა შეეხება ჩვენ ფოტინააღდეგეს? აფასებ ამის, ჩვენ გავაგზავნეთ კიდევ ერთ ბაზრ ინგარეთ. მადლობელი ვარ რომ ესია უნდა მიღებია მან. და ეს ბრძოლა მიუძღვენი ჩემს ერთ ფერფოთელს, მაგრამ ერთი უნდა გამოყო, რადგან დაიკარგა. გუშინ შეუსრულდა ხუთი თვე, რაც არ არის და ჯანო ჯიქიას მინდა ეს ბრძოლა შემიძლია გამარჯვება მიუძღო. არ ვიცი,
არ ვიცი. ხოცხალი ხარ, არ ვიცი. ზემოთ ხარ? ვიცი, ალბათ. გაიგებ, იქაც თუ აქაც რომ მოვიგებ ძოლა, ჯანაშენთვისაც ყველაფერი. ილია, მელქია, მეგობრებო, აპლოდისმენტებით გავაცილოთ. გიორგი. ბაბუ, გაგვიზიარე ორი ოდე სიტყვა. როგორია გამასრინგი? შოუზე ფიქრმა აი წამაგებინა ბრძოლა. უკიბაზე უნდა მეფიქრა. აი შოუს დადგამ, აი ბევრი მომხდა რა. სასიამოვნოა ტვენიზე. დიდი მადლობა გამას ამ ორგანიზაციას. შესანიშნავი ორგანიზაცია, რადგანაც სპორტსმენებს შეგვიძლია სპორტსმენებს თარი წარმოვაჩინოთ და ჩვენი შესაძლებლობები დავანახოთ ამ ხალხს. დიდი მადლობა ყველას აქ მოსულ საზოგადოებას. დასანანია რომ აი ესე მოხდა, მაგრამ შოუმ წამიყვანა წაგებისკენ, მაგრამ რა უქნათ ესია. და პატივისცემა მინდა გამოხატო ჩემი აპლოდისმენტები ჩვენს მებრძოლებს. ბაბუ, ასე ბრძოლაში წაგება არ ტეხავს. დიდი მადლობა ასეთ სანახაობისთვის. მაგარი იყო და მე პირადად არაერთხელ დავტკვებოდი შენი ბრძოლით გამასრინგზე. ამიტომ ყველაფერი ჯერ კიდე წინ არის. მადლობა ბიჭებს, აპლოდისმენტებით გავაცილოთ. შეიძლება ჩემი სპორტსმენისთვის ესეთი საუბარი არ უნდა იყოს ესე, მაგრამ აი სწორად არ შევაფასე რა, არ შევაფასე სწორად ჩემი ოპონენტი რა, რაც ესე შედეგი დასრულდა ამით რა, არ შევაფასე სწორედ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ამ რინგზე მე ვიხმობ გამას რეკორდსმენს, ჩვენს ორგანიზაციაზე, ორგანიზაციაში ყველაზე სწრაფი ნოკაუტის შემსრულებელს. გამოსდილ კარატის ნოდა საცია ბერიძე. ნოდარ საცია ბერიძე მეგობრებო. ნოდარი არის 22 წლის. მისი წონა 60 კილოგრამი. სიმაღლე 166 სანტიმეტრი. მას გამასრინგზე რეკორდი აქვს 1:00-ზე. და ის არის ყველაზე სწრაფი ნოკაუტის ავტორი გამაში. სულ 7 წამი დაჭირდა მას, რომ დაესრულებინა მოგებით ძოლა. ნოდარ! საცია! ბერიძე! დღეს ნოდარი დაუპირისპირდება ნადირ! ზედმეტ სახელად ნადირი შაბანოვი! ნადირი შაბანოვი მეგობრებო! ნადირი არის სულ 18 წლის. მისი წონა 60 კილოგრამი. მისი სიმაღლე 172 სანტიმეტრი. ხოლო მისი რეკორდი გამაში 0:10-ზე. ნადირ შაბანოვი! როგორც გოლი მილებთან თუ ხარ გარაში. აპლოდისმენტები ჩვენს ულამაზეს გოგონებს. ნადირს მე ჩემი აზრით და ჩემი სურვილებით ვიძახი, რომ ნადირის გავეოდები უფრო რინგნეიმის შესაფერი ჩხუბს, რომ უფრო აქტიურად იმუშაოს და ნოდარა ჩხუბზე მარტო ის შემიძლიაო თქვა, რომ კაი ჰუკი აქვს და მეტი არაფერი, იმიტომ რომ მეტი არც გვანახა ჯერჯერობით. ეხა ვიხილავთ ყველაფერს. კი ბატონო, ნახოთ ერთი სრული მაქვს მოკლედ. ნიჭები რას შემოგთავაზებენ? ნადირს კიკბოქსინგის ბაზა აქვს და ნოდარას კიდე კარატეს. ო სტილების ორ კიკბოქსინგი და კარატე. ან ზუსტად ფეხით საბრძოლო ხელოვნებები და ხეს მუშტების მეძე არიან ბიჭები. იწყება. მე კი მინდა ჩვენს მაყურებელს რომ შევახსენო რომ ჩვენი აქტურად იკავ ბრძოლების სპონსორია კომპანია ამბოლი. დაიწყო.
ასოციაცია. ორივე ბძოლაღა ძალიან აქტიურად დაიწყო. ორივე. არ ჭიდაო. კარგად ემუშავება ნადირი კლინში. არ ჭიდაო. კარგად, კარგად მიდის ბძოლა. კარგად, საჭერილი თავი ახლა და მუშაობს მარჯვენა ხელით. ნადირი. აი და პირი ჩეცვალეს. და დააყარა. შეცვალეს ახლა ორივე დაიგე. აი მაგაცები ვიდ გადახვი ეს ხელი ერთმანეთს. აქტიურად. საცია რავი სახეზე ოდნავ დაბნული ჩანს, ეგრე მეჩვენება ალბათ. წიგნი ყდით არ განსაჯოთო. არ ჭიდაო. აშულებს და ისე ვიწყება მუშაობა. აი გომზე ვატყობთ. ნადირი კარგად არ მუ რავი, ანუ უფრო აქტიურ მუშაობას ოუდებოდ ნადირისგან. ვერაცდენს, ნოდა რომ მიაწვინა. ჯერჯერობით მგონია ნოდარას მიყავს ეს ბძოლა, იმიტომ რომ რინგი სუ ცენტრში დგას და ნადირი ბრბლებს ეპრობა. ნუ საინტერესო მოძრაობები აქვს ხა ნოდარს. ამზადებს მარჯვენა ხელს, აი დატენილი აქ და აი ვეხა, თუმცა მარცხენა არ დაუივიწყოთო. საცია, საუთო. კარგად ემუშავება корпуში ნადირი. თუმცა თავი ცაციას აქვს დაჭერილი, მაგრამ მეც ნადირი უფრო კარგად მუშაობს. ეს გონის სიმაღლის ფაქტორია, რომ ნოდარა ცოტა ვერ არის გახსნილი. და ვერ აკენებს დიდ დარტყმებს. ცაცია დგომში დგას და ადგომებს ცვლის. ამბიდექსტრიულია ცაცია, მე მგონი მარჯვენასაც ესანიშნავოთ, მაგრამ მგონი ცოტა კონცენტრაცია სჭირდება ნოდარას, იმიტომ რომ თვალებზე უყურებ და ხან ვის უყურებს, ხან ვის, ხან მოძნა მართლა. ხა შეიძლება ისვენებენ. მორჩა რაუნდი ვის. აპლოდისმენტები ჩვენს მებრძოლებს ასეთი დაძაბული შერკინებისთვის. მე მინდა შევახსენოთ ჩვენს პატუცემულ საზოგადოებას, რომ ჩვენი შეჯიბრის მხარდამჭერია კომპანია Global Group და გამხნევებელი სასმელი მერო. არა, ცუდი რაუნდი არისო იაქტურეს ბიჭებმა. ესე თქვა. გავამხნევოთ ჩვენი მებრძოლები. ველოდები უკვე სამოდელო სააგენტო კატრინს. ეხა ველოდები მართლა უკვე დამიზნებულ დარტყმებს აქცენტირებულს და ნახოთ აბა რა შემოთავაზებენ ბიჭები. ნადირს აქვს უპირატესობა სიმაღლეში. კი, კი. მეორე რაუნდი. დიდი უპირატესობა. თუმცა როგორ გამოიყენებს ამას? იწყება მეორე რაუნდი დაიწყო და ისო ცენტრს იკავებს. არა, ცენტრზე ბძოლა, ჯერჯერ ბძოლა მიდის. კარგად იწყებს ნადირი. ზედმეტად შეკრული დგომი აქვს ნადირს ნოდარასთვის. ჩემი აზრით ცოტა დისტანციაზე უნდა ემუშაოს. ისო კლინ შემუშავება. დისტანციაშია, თავი დაჭერილი აქვს ცაციას და ნადირი მუშაობს მუცელში. კარგად იყენებს მხარს საცია, ძალიან კარგად იყენებს. ზოგადად ეგეთი მუშაობა ძალიან დამღლელი არის ლა კლინჩში. ნახოთ, აი გამძლეობაზეც ბევრი იქნება დამოკიდებული. კი, კი, აშკარა. ამჯერად საფი ნოკაუტი არ გამოუვიდა ნოდარბერიძეს. ნუ ძლიერი მოწინააღმდეგე შესაძრისა ძნელი ბრძოლა ელოდება ორივეს. კარგად ემუშავება ნოდარა კლინჩში. ხარ ძალიან კარგად იყენებს საცია ნამდვილად კლინჩიდან. ძალიან კარგ დარტყმებს უწარებს ნადირი კორპუსში. გადაატრიალა. სტოპ. საჯმა დაშორა. აი კлауდ გომი, კлауდ გომი და ნოდარი მერ დარტყმას ეძებს თავის მომაკოდინებელი მარცხენა ხელით, რომ აი ნახო, თუმცა ნადირი ნადირულად დგას ფეხზე. ნადირი იწყებს ჯებით მუშაობას და როგორც ჩანს, ნოდარა ვერ ეწყობა. ჯობია ესე გააგრძელოს მუშაობა ნადირმა. კი, სიმაღლის უპირატესობა მაქსიმალურად გამოიყენოს.
ისო კლინჩი და ისო კორპუსში მუშაობა ნადირისგან. კლინჩი ხედავ სუფთაკულებს, რადგან რომელი დისტანციაზე დგანან ფაქტიურად კი აქცენტირებული დარტყმები არ არის. კი. აი ხომ იყო ჯები. კარგი ჯები იყო ნადირის შესრულებით. მეხებს უნდა იყოს. 10 წამია დარჩენილი, არ ამგონია ხა რამ ისეთი მოხდეს. ისო კლინჩი და კარგი მუშაობა. მეორე რაუნდი. კარგი მუშაობა იყო. სარეკლამო ბაზარზე, რომელიც დაგეხმარებათ უფრო მარტივად, მიაწვდინოთ ხმა თქვენს მომხარებელს. კომპანია მორბე. ციკრებ მეოთხე რაუნდი წინდას. ჩემი აზრით, ესე ტემპით გავიდოდეს, მეოთხე რაუნდიც იქნება აუცილებლად, იმიტომ რომ აქცენტირებული დარტყმებიდან მარტო ორ რაუნდში იყო ნადირის შესრულები ჯები. და კლინჩი ძირითადად. კი, კლინჩი კარგად ემუშავება, თუნდაც ნოდარას რო დავაგვირდეთ, მარცხენა გვერდზე გაცხლებული აქვს. კლინჩი ნადირი მუცელში კარგად ამუშავება და მხარს ცაცი აიყენებს ძალიან კარგად. კი. აი ნუ თანაბრად. კი. იწყება მესამე რაუნდი, იმედი გვაქვს, რომ აქ მაინც ვიხილავთ ანახაობრიობას, უფრო აქცენტირებულ დარტყმებს დგომში. იმედია გამოჩნდება, რომელი. ოო, აი ესე რომ. აი კიდევ ისე ჯები მიიღო. ისე ჯები, ორი ჯები გაატარა ნადირმა. აი გადატენა, თუმცა უკვე ისე კლინჩი და ისე მუშაობა. ოა, კაი დათმები корпуში. კარგად მიუღა ეხა კლინჩი რა, ისე დათგა კლინჩი, რომ აი კარგი რაკურსი აქვს და კარგი კუთხე აქვს დათმების გასატარებლად. აი დააშორა მსაჯმა. გონი ნადირს უპირატესობა აქვს ფიზიკურად, იმიტომ რომ კლინჩი ისეთ პოზიციაზე აყენებს, როგორიც უნდა. ასე რომ ნოდარაცვის კლინჩი არ ასარგებელი და ნოდარამ რამე უნდა მოიფიქროს მაგისთვის. აქტიურად. ისევ კლინჩი. კარგა დაუჭირა ხელი და ლევანი ამ მომენტში აშველებს. რაღაც უნდა შეცვლა. ნადირს დაგმობა შეეტყო, მძიმეც უნდგავს. ნოდარაზე მაგას ვერ ვიტყვი და ნოდარამ უნდა ისარგებლოს მაგით. ეხლა. ნოდარა ზოგმომეთ ჩვენ გვიყურებს, არ ვიცი რა ჭირს. ისე იწება მუშაობა კლინჩი, უნდა გაიწო. კარგად უჭირავს ნადირის ხელი და ურთულს. კი, ახლა ცაცი აქტიურად მუშაობს. ოო, ძალიან კარგი დარტყმა მოხდა სახეში, ახლა ქვემოდან კარგად ურტყამს. აქტიურად. ძალიან რთულ პოზიციაშია ნადირი და ახლა უკვე. იყო თუ არა ვაზარი. გეთანხმები. დაის მომხრეები არ ვარ, თუ უფრო დგომში უნდა იმუშაოს და ნადირი გააქტიურდა. უფრო მეტი. ოო. საცია, მაინც საცია, მეგობრებო. მაგარი ფრაზა ვთქვი. აქტიურად, უფრო მეტად. არა, აქტიურად. არა, შეიძლება. ხდება ხოლმე. ძნელია, მართლა ძნელია ჩხუბის ყურება და კომენტატორობა, იმიტომ რომ ემოციებით გვაოცებენ ბიჭები. ისევ კლინჩი და ისევ დაუჭირა ხელი და ისევ ლევანი აშვილებს და მესამე რაუნდის დამთავრდა ამასობაში და ველოდებით მსაჯების გადაწყვეტილებას. არ იქნება მარტივი. კი, ჩემი აზრით მეოთხე რაუნდიც უნდა იყოს რა. მეოთხე რაუნდი. ბევრად თავდაჯერებულად გამოიყურება, გონი არ მოიგო. პატივცემულო მეგობრებო, მე ძალიან მიყვარს ეს მომენტი და დარწმუნებული ვარ თქვენს, იმიტომ რომ სამ რაუნდში არის ფრე, როგორც მოგეხსენებათ, გამაში ფრე არ არსებობს. მეოთხე რაუნდი!
აი უკვე მე მგონი მეორე რაუნდიდან ეთქვა რომ აქ მეოთხე რაუნდია და არა ეხა აქ ზუსტად იმის საშუალება თუნდაც ნადირს თუნდაც ნოდარას იმისა რომ ბოლომდე გააქტიურდნენ ნაკლები კლინჩი და მეტი მუშაობა იყოს დისტანციაზე შუა დისტანციაზე და შორტ დისტანციაზე იმისთვის რომ გაიმარჯვონ ნახოთ ვის უფრო უნდა მოგება მაგ ჯგუფში თან საკმაოდ უკვე შესვენებულებიც არიან სანამ ყველაფერი მოგვარდა მეოთხე რაუნდისთვის და ეხა მაქსიმალურად უნდა დაიხარჯოს ორივე ნახოთ როგორი განახლებულები დაგვიბრუნდებიან ბრძოლები როგორც ნადირის კუთხეში ასე უნდარას კუთხეში მე უფრო გავამხნევოთ გავამხნევოთ ჩვენი ბიჭები კაუტის მომხრევალ ყოველთვის მეც მაგრამ ნოკაუტი კლინჩიდან ზოგადად ახტება დაიწყო მეოთხე რაუნდი უყურებ ვინ იქნება უფრო აქტიური ვინ გაიმარჯვებს ამ ბრძოლაში საცია ეგრევე შევარდა საუთფო ისევ დგომში იწყება მუშაობა ისევ კლინჩი და ნადირი ისევ ემუშავება ნოდარას მაგრამ ვერ აცნეს დარტყმებს ნოდარა კარგად იცავს თავის თავს ემუშავება კორპუსში და მხრით ლევანი აშველებს სახეზე ცოტა დაღლილობა ეწყობა ნადირს ნადირმა მგონი ხელი დაიზიანა ნახოთ ნახოთ ეს დაზიანებული მქონდა მაგრამ არ ვაჩერებდი ბძოლას და ასე რომ ნადირისგანაც ანალოგიურს მოვითხო რომ გააგრძელოს ეგ არაფერი თუ გიქო უეკელი გაიგე ეგ მართლა არაფერს არ ნიშნავს ჩხუბია და დიდად საგრძნობი არ არის აბარა როგორც როკი ბალბოა თქო თავარი არ არის როგორ ურტყავ თავარია როგორ იტანდა ანუ მართლა ჩხუბის დროს ისეთ კივილს ვერ გზნობ ესე ყოველ მებრძოლ და მეტად აქვს ატკენი და გაუყინავენ ახლა და სავარაუდოდ დაბრუნდება აქ თუნდაც თავდაჯერებულობა ეხა ნოდარ ძალიან გავახნევა ჩვენი ნადირი ჩერების მერე მან დაისვენა რაღაცა ის ეს აი როგორ ძვიგენი პატარა სისხლის უს კი კი უკვე საერთოდ რაღაცნაირად ეგრე კი მაგრამ გონინო და რა უფრო პირანია დგას გაბარიტებით ასე რომ ნახოთ რა სიზოს ნოდარი ისე კლინჩი და აი ახლა დისტანციაზე ხედავთ დარტყმებს კარგად ემუშავები აფეთქებს მაგრამ იყენებს კარგად ცაცია ისე ისე გაჩერდნენ გაჩერდება ეს ბრძოლა მოგდაოდნა და ბრძოლა და არაგველი საჭიროთლის უკვე მორალურად ნოდარმა მე მგონი მარჩა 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 ტექნიკური ნოკაუტი ნოდარ საცია პერიძე გამარჯვებული მეგობრებო ნოდარი თქვა რომ მე გამომიწვევს მაგრამ აშკარად ეხა იძახის რომ არადარ არ გამომიწვევს შენ ძალიან დაძაბულ ორთაბრძოლაში მეოთხე რაუნდში ტრავმის გამო ნადირი ვერ აგრძელებს ბრძოლას და გამარჯვებულია სრულიად დამსახურებულად ნოდარ ცაცია ფერიძე ბატონ დაიმსახურა მართლა ნოდარ მადლობა მინდა გადაგიხადო ასეთი ბრძოლისთვის წინაი ვენძზე ყველაზე სტრაფი ნოკაუტით დაგვახარე ახლა მეოთხე რაუნდამდე გააგრძელე ბრძოლა და რითიც სანახაობა შემატებ ხოლმე რა სიტყვი შენს მეორე მოგებაზე გამაში და დავინახე რომ დარასე მუქრებოდი რაღაცა ვერა ვერა ვერ მაქრება მოგესალმებით დამსწრე საზოგადო იმას პირველ რიგში მინდა აღნიშნო მე არავის არ ვემუქრები ვინმეს თუ უნდა ჩემთან ბრძოლა მე აქა ვარ მე აქ იმიტომ მოვედი რომ განვითარდე პროგრესი განვიცადო ჩემ სპორტულ კარიერაში და იმიტომ მოვედი მე აქ შემდეგ მეორე გუშინ პრეს კონფერენციაზე ვიღაცა მითხრა რომ მეორე რაუნდში დაგანოკაუტებო სადა მეორე რაუნდის ნოკაუტი ვიღაცა მითხრა რომ მეორე რაუნდშიო ნადირი შენთან დაამთავრებს ბრძოლას ხო თქვი რომ სამ რაუნდს ვიჩხუბე მეთქი მეოთხე რაუნდიც ვიჩხუბე მე ისევ აქ ვარ
და არსად არ მივდივარ. ჩემს მოწინააღმდეგეს, ჩემი დიდი პატივისცემა, მე ყველა სპორტსმენს პატივისცემ. ყველას დიდი მადლობა მობრძანებისათვის. დიდი მადლობა შენ, ნოდარ, ასეთი მაგარი ბრძოლისთვის. ნადირ, გვითხარი ორიოდე სიტყვა. აი, ფიზე ტრავმა მაქვს თემ, ამას სადაც მოცემ, ეხაც ცემ, ეხაც მაგავს. გაიგე ბიჭო, ბიჭო გაჩი, დამაცადე, ლაპარაკი. გაიგე ბიჭო, რევანში გინდა, რევანში ხარ. დაიმსახურე რევანში? აცადე, ერთი წამ, ერთი წამ. მე ჩემი პატივისცემა ყველა სპორტსმენს მეთქი. და პატივს ვცემ. რევანში გინდა? იქნება რევანში. აი, მაგრამ შემდეგ ივენცი არა. შემდეგ ივენცი უფრო ძლიერი. აქ ჩემზე ძლიერი არავინ არა. გაიგე ბიჭო, ტრავმა მაქვს. თითი მაქვს ბიჭო, გაიგე. თითი მაქვს ტრავმა, ზედა თავს დაგლეთ. აა, ჩემ. ვინ არა ჩემ? ეძმა. ეძმა. აი, დარა, სიტყვით თქვი შენი უკმაყოფილობა? აქ ჩემზე ძლიერი არავინ არ არის, ის და ეს, ხო? შენ სანამ არ დაამტკიცე, ბიჭო, არ უნდა ილაპარაკო, გაიგე? 0-2-ზე გაგ, ბიჭო, რა უნდა დაამტკიცო შენ? 0-2-ზე გაგ. ვეი! 0-2-ზე გაგ. ეს ის მოიწმინდა უკვე მეწოდე. ნოდა, ეს გაიყარე, თორე მე გავიყარე. აქედან მე გავიყარე. აქედან მე გავიყარე. ნოდა, აი რაგნაროკი. ყველა ჩემი პატარა კაცი. გილოცავ გამარჯვებას. მადლობა. როგორც მე ვიცი, შენ ხო ძლიერებთან გინდა ჩხუბი. აგერ რანკერში ვარ მე მეორე. ხო ეგრეა გიორგი. პირველ ბიჭო აქ კენწრი მეთქი, შენ რა დღეში ხარ? შენ თავს ვერ იპოვიან, გაიგე? მომისმინენო და ისევ გილოცავ გამარჯვებას და მე რანკერში ვარ მეორე. მე მაქ ესეთ შემოთავაზება, შენ მოიგე. ნუ გინდა არ გინდა მეოთხე რაუნდი, მაგრამ შენი იყო, შენ წაიღე ზოლა და შემიძლია ეგეთი რაღაცა შემოგთავაზრო. ან შემდეგ ივენზე, ან შემდეგ ივენზე მე და შენ რო შევებრძოლო. ლიოში ვერც ერთი ბეთლერები. მოდი ახლა პირველ რიგში ასე ვიტყვი. გუშინ შენ ამოვდი რომ სამ რაუნდს გცემს. ხო. აღიარ. ვინ ვინცემ? ვაღიარებ, ხო. ამ წე ყველა. მაგიტომაც გილოცავ. ახლა ეს. მე. მე. შემდეგ ივენტისთვის შეთავაზებული მქონდა ჩხუბი აკოფიანთ. აკოფიანთი დღეს ჩხუბობს. როგორ ჩხუბს აჩვენებს? შევხედავთ. შემდეგზე თუ არა, შემდეგზე როგორ შენ თქვი, ვიჩხუბოთ და ჩავატაროთ ისეთი ბრძოლა, როგორ შეგვეფერებ. ხო და აი ეგ არის სპორტი. განა ის ნადირი რაღაცა ხელებს რო იქნებს ყველა უბრალ. გილოცავ კიდევ ერთხელ წარმატებები. შევხვდებით აუცილებლად. მოგესალმე ბიფის. დიდი მადლობა ბიჭებს. შოუსთვის ერთსაც სიტყვი აბადავაი. კიდე რაც მთავარია დამავიწყდა. ეს რა ხდებოდა და? დიდი მადლობა ჩემს გულშემატკივრებს, ჩემს ტრენერს, რომელთან ერთადაც ამდენი ხანი ვარჯიშობდი. ბასტი ძალიან ცდებიან რა. მადლობა ჩემს კუთხეს და კიდევ ერთ ახალ გულს. და მადლობა ჩემს კუთხე აჭარას. საიდანაც გულშემატკივრებს. ეხლა მზადდება რომ ეჩხუბო. კარგად ზანდებოდ. მეწოდება, უკვე მეწოდება. დიდი მადლობა კიდე ერთხელ. აპლოდისმენტებით გავაცილოთ ჩვენი მებრძოლები. ამ რიგზე უხმობ გამას ვეტერანს. მებრძოლი 60 კილოში, გამოცდილი კიკბოქსიორი და უკვე მუშტიკრივის მებრძოლიც. სპორტსმენი 60 კილო კატეგორიაში ლუკა ელვა აკოფიანი.
კოპიანი მეგობრებო, ლუკარი 19 წლის 60 კილო 169 სანტიმეტრი და მას აქვს გამასრინგზე 5 ბრძოლა ნამბზოლი. მისი რეკორდია 3-2-3-0-ზე. ლუკა ელვა აკოპიანი! ლუკა დღეს გამასრინგს გაიზიარებს ასევე გამოსტილ მოკრივესთან. Dima! Die hard! GKIA! Dima, die hard! GKIA, მეგობრებო! Dima, 20 წლის! Იგით ონი 60 კილოგრამს! მისი სიმაღლეა 184 სანტიმეტრი! გამასრინგზე მას აქვს ორი ბრძოლა ჩატარებული. ერთი მათგანი საღამოს ბრძოლად ვიცანით. დიმა დაიჰარდ ჯიქია! შეგვიძლია ესე უხილავით ვნახოთ. ძალიან გამშრალ ტანზია და აკოპიანი კიდე დაბალი და ოდნავ ჩაკუნთული, თუ შეიძლება ესე თქვა და დიდი ცხვირი. ხო და მოგიწვევოდა. გასაგებია, გასაგებია. და ისე ანუ მიწვევს, მაგრამ ჩუმად მიწვევს ხალხი, ან მაგას ვერ ხვდებ. ხო და ნადირს კიდე თავს მოვაგუჯო, შეიძლება შემდეგი ბერძე. ოღონდ უბრალოდ ორი წაგება აქ და არ მინდა ეგეთ ერთად ჩუ. ხო, ხო. რეიტინგში ყველაზე ბოლო. კარგი, ჩაგერ. ისე შეიძლება როგორც თქვი, ვიღაცა ვითარდება და ვიღაცა აქ ფულ შოულობს და მოდი ორი სიტყვით მადლობა გადაუხადოთ ჩვენ სპონსორებს ლიდერბეთი, ლუდი რაგნარი და რაგნაროკ მეგობრებო. გებზარები მზადარიან მართლაც რომ ხელები რატოს მოაქვს მაგაში. ველოდები კლასიკურ კრიმს ველოდები ჯიქიასგან, ყველამ კარგად კლასიკური კრიმი როგორია? უცდით ჯიქია სუის როგორც ყოველთვის მშვიდად ფეხებზე ლაითად გას და ჯებით ემუშავება ჯერჯერობით. ანუ გრძელი ხელების გამოყენება შეიძლება პიატოს და აპერკოტის მოვიდა. ისე. დისტანციას იჭერს დიმიტრი და ია ლოგიკურია რომ ასე იქცევა. მოკლედ გაატარა რამდენიდა თქვა ჩახურა დისტანცია ელონგა. მაგრამ ჯიქიამ კარგად უპასუხა კორპუსი კლინჩის დროს 4 დარტყმა მიაყენა. კარგი კლინჩია სხვათაშორის აკოპიანს, კარგი პოზიცია უკავია. რამ 7 თვალები ქონდა აკოპიანს, ეხა ჯანკე გამოიხედა. მაგრამ ჯიქიაზე ვერ ვიტყვით მაგას, იმიტომ რომ აშკარად რაღაცა დაძაბულად არის. ტოლები არიან ასაკით, ახალგაზრდა ბიჭები არიან 19 და 20 წლის. აი ისე, კარგი შეტევა ჯიქიას მხრიდან და ისე კარგი კლინჩია კარგად. კარგად მუშაობს ნამდვილად აკოპიანი. ო! მიახეთ ეს ბორბლებს. ჰა, იკოკება აკოპიანი. ჯიქია შეტევაზე უნდა გადავიდეს ჩემი აზრით. მაგრამ მე მგონი ვიცი ჯიქია რასაც უპირებს პირველი რაუნდი სინჯავს მოწინააღმდეგეს და მგონი მეორე მესამეში და მაინც გაატარა ეს უაღრესი რა ქვია ამ დარტყმას ბეკფისტ მეგობრებო. კარგი მიიღო საკმაოდ ძლიერი დარტყმა ხალაკოპიანმა, თუმცა კლინჩი შეეკრა. ახლა მის მოწინააღმდეგის თავი უჭირავს და კარგად მუშაობს აქედან. ხო დაჭერილი ბიჭია ეკვა. ну ჯერჯერობით მგონი აკოპიანს მიყავს ეს ბრძოლა, ხო? კი, მე ჯერ აკოპიანის ორიონ გაატარა ახლა ძლიერ დარტყმები. თუმცა ჯიქია მორჩა პირველი რაუნდი. აკოპიანმა კლინჩის ხარჯზე ნადირმა მიკბინა მგონი. აბა რასელოდი ნადირის გამალოს. რა ვიცი. მაგის ნადირობით მუხლებზე დადგა მას. აა ეს
მიჭირდება ისე იგივე ფუტვორკი, რაც შაბანოვთან გამოიყენა ჯიქიამ ბოლ წინაბრძოლაზე. იგივე ფუტვორკი სჭირდება და მგონია, რომ ვაფშე არ გაუჭირდება აკოფიანის მოდი. მეტი აპლოდისმენტები დაუთმოთ ბიჭებს ასეთი ტექნიკური ბრძოლისთვის. კი, ძალიან შემტევად ჩუბობს და მიუხედავად სიმაღლის უპირატესობისა, ის შედის ხშირად რა კლიპში და ზუსტად მაგიტო ცდილობს ალბათ სიმაღლის გამო, რომ ახლო დისტანცია. ეგა მაგისი მუშაობა, რომ უფრო დისტანციის შემოკლება, ოვერჰენდით, ბექფისტი და მერე განაგრძოს კი მუშაობა კლინჩის დროს. ძალიან ჭკვიანურად მძლობს აკოპიანი. კი, ხელებიც ხელებიც მარიანი აკოპიანი იქნება სასწაული ბრძოლა, ზაო ჩემი აზრით. ჩებიც დაგასპოილერო? დაგასპოილერო? პირველ რაუნდში გავთიშა მაგას. სპოილერებს, სპოილერი, სპოილერი. აგერ ჯიქი ისე ლაითად მუშაობ, მაგრამ აი ა კარგი ჯები იყო. კარგი გასვლა, ისე კარგი გასვლა. აი მაგ მუშაობაზე ვიძახდი უბრალოდ ცოტა და არ გამოვიდა პოზიციაში. კარგი გდება იყო. კიდე ერთ ხელი დავეგრე და გულს დაგაგა. და ხალიეთკი რა მოუვარდა მე მგონი დიმიტრის ნატკელი აქვს. სულა. მინუს ქულა. არა, უბრალოდ იტკინა ხოლმე. აგრძელებს ჯიქია ჩხუბს. აი ეგ არის ხასიათი, რაღაცას რო იტკე, რომ არ დანებდები და მაინც რომ იყვები რა ჩხუბს რა. აი ეგ მომწონს ჯიქიაში, რომ აი რა რაც არ უნდა მოვიდეს, მაინც დადგება და იტყვის, რომ ზადვარ ჩხუბისთვის და იგივე საკეთებს ეხლაც. აი მხარზე დაჟე გარეგნულად ეთყობა, რომ გაწითლებული აქვს ძალიან და შეიძლება შინაგანი კუნთოვანი დაზიანება იყოს ახლა. გომებსაც ცვლის, აშკარად რაღაცა დისკომფორტს განიცდის ჯიქია, მაგრამ არ იმჩნევს სახეზე და ველოდებით მუშაობას ისე. ეხა ეს ძალა ბოლომდე რომ მიიყვანო ჯიქია, მე დაკლებულია ქულა უკვე აკოპიანს და ეს რაუნდი მაინც შეუძლია წამოიღოს თავისუფლად. კი, კი, ერთი რაუნდი, მგონი ერთი დერტია უკვე ქულის დაკლების თემაში და აი ისე ჯებიც ცდილობს რომ უჩხუნდოს მეტოქეს დიმიტრი. იწოს, მაგრამ რო გამოდის აკოპიანი არ ხვდება, უბრალოდ უკან გადის და დაწყებს არ ახვედრებს. კლოუნის სამსახური ცუხდება აკოპიანს. აი კარგი გაცვლა იყო ორივე მხრიდან. ორივე მხრიდან. აი ჯიქია როგორ დუხზეა მეგობრებო. ისე ჯები, ჯები და უნდა დახტეს. გახურდე ბიჭები, გახურდე და ეხა ეთყობა რომ ორივე ძალით სიამოვნებას იღებს ამ ბრძოლისგან. აბა ო, ბექფისტის ეს მაგრამ წაიკითხა ჯიქიამ და კარგი გასვლა გააკეთა. მეორე რაუნდი დამთავრდა ჯიქიას მხრით, ანუ ეგრე თქვა ჯიქიას ჯიქიამ მოიგო ეგ მეორე რაუნდი და მესამე რაუნდი ისევ როგორც ყოველთვის გადამწყვეტი და შეიძლება მეოთხეც იყოს. ნახოთ, ნახოთ. მეოთხე რომ ესმის უკვე. კი, უკვე მეც მომწონს სხვათა შორის მეოთხე რაუნდი, იმიტომ რომ მან ჩნდება შენი ფიზიკური და მორალური მომზადება, რასაც გადიოდი. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი შეჯიბრის სპონსორები არიან კომპანია ლიდერბეთი, კომპანია ზედაზენი ლუდი რაგნარი, კომპანია ამბოლი, კომპანია გლობალ გრუპ, გამხნევებელი სასმელი მერო, კომპანია მორბე და ბექან ემსი წვერიძეს იურიდიული კომპანია. დიდი მადლობა ჩვენი შეჯიბრის ხარდაჭერისთვის. აკოფიანის ბექფისტები არის ძალიან საში, კი არ მიუღწევია მიზნამდე, თუმცა თუ მიაღწევს, ფიქრობ რომ დამაზიანებელი იქნება. კი, როგორ არა, ბექფისტი ზოგადად ძლიერი დარტყმა არის. წონას რო არ შევხედოთ, თუნდაც აკოფიანის შესრულებით 60 კილოს მოჭუბარემ რო გაგარტყას ბექფისტი, ძალიან დამაზიანებელი დარტყმა არის ეგ, იმიტომ რომ სრულიად ტანს მიყავს ეს დარტყმა. კარგი, კარგი შეტევა, კარგი. აკოფიანმა თვალი ეთკინა, მე მგონი. ჯიქია მიყვება ისე, კარგად ემუშავება, აი ეგ არის კრივი, მიყვარს ჯიქია. აი ბექფისტი ისე, აი ძლიერი დარტყმები. აი ცოტა და კლინში არ აძლევს ახლა, აი გადაიყვანა მაინც აკოფია. აკოფიას ფიზიკურობის ხრი, აშველებს ლევან და ველოდებით ისევე აქტიურ ბრძოლას. ისე დისტანციის ჩახურა უნდა ერთი და ჯიქიამ უნდა ბევრი იმუშაოს აფერკატი და კორპუსი. აი ახლა ლუკი მოარტყა
მარცხენა აკოფიანს დიმიტრიმ ისერში ურჩი ურჩი და ფერტში ძალიან ძიანს აყენებს ისე ვასიალებს და ისე გდება კულის დაკლება არ იქნება ოკეი ამშვიდებს სეკუნდაც ოკეი ოკეი არა მიყავს ჯიქიას გონიას ბრძოლა მესამე რაუნდი უეჭველ ანუ მაგაში საკმაოდ დიდი დრო დაიხარჯა რომ აკოფიანის კუთხე დამშვიდდეს და ეგეთების მომხრე ჩვენ არა ვარ ჩხუბია და ყოველას გვაქვს ნერვები მიყვება ჯიქია ორ პირდაპირი თუტავს ჯები მიაწუნა მაგრამ ხოსი ვერ და აქტიურად ისე ფეთქება დიმუშაობა ორივე მხრიდან ჯიქია კარგად იცლებს კაი ჰედ მუმენტია აი ისე გონი ჯიქიასაც უნდა აი როგორ ძლიერი ჯები გაატარა ახლა აი შეიძლება ბძოლა ადაპტირდა ბძოლის განმავლობაში ჯიქია და ჭყვიანი მებძოლია ანუ ხო ისე მუშაო აი ისე კლინჩი და ისე აკოფიანს კლინჩით მიყავს ბძოლა აი ეხა არა ეს დარტყმა რო გასულიყო მორჩა მესამე რაუნდი ჯიკავი და დარტყმა ეგ იყო აკოფიანის ბოლო ორი ქმედება და ყვავ ფაფახი მოითხო ნადრევად ხო არ მოითხო ეს ფაფახი იქნებ მეოთხე რაუნდი იყოს აკეთ გადმოარდა მეტენი რატო ტირის აუ წოლებს ხო დაიკავო ჩვენი ფოტო გრაგინდა ხო იმენა დიდი და არც მიწყდება იმიტომ რომ ხა აკოფიანისგან რაც ნახეთ დემონსტრირებს ხო დააკავოთ კუთხეებმა თქვენი მებრძოლები ვერ გავარჩიე და ეგეთი ბრძოლა არ გი ხო გასაგებია დაუნდობელ ინტრიგით ახსავსე ორთაბრძოლაში საჯების გადაწყვეტილებით გამარჯვებულია დიმა დაიჰარ ჯიქია ვინც არის ის აი აქ უკრიდან შემახსენეს რომ ბილეთი წარმატებით მიდის და ფსონების განთავსება შეგიძლია გამაცხუბებზე ჩვენ გენერალ სპორტსა და ლიდერ ბეთთან მეგობრებო გონი კუნდა დაკლება რომ არა იქნებოდა მეოთხე რაუნდი კი თუმცა ძალიან აქტიური კარგი ბიჭებო ლუკას კუთხე უკმა ყოფილება აგერ სიტყვა ყოველას გასაგებად თქვით ჩვენ არავის არ ასე ვთქვათ ვაჩუმებთ ამიტომ ი ბატონო თუ არ ხსურს ლაპარაკი არა სავალდებულო დიმა ჩვენ გაგვიზიარე გამარჯობათ მოგესალმებით სულ ყოველას ძალიან დიდ მადლობას გიხდით ჩემს გულშემატკივრებს და ვისაც ჯერათ ჩემი რა სან მიყვარ ხარ და მევასებით რა თქვენ მაძლიერებს და სტიმულს თქვენ მაძლევს. ხოლო რა შეიძლება ბრძოლას? თან და თან ყოველთვის მეტი იქნება პროგრესი, რა თქმა უნდა, წინ არანაირ ნაბიჯი უკან რა. და ამის შემდეგ კიდე უკეთეს შემოგთავაზებთ, კიდე უკეთეს და ბოლოს მივალთ ალბათ ჩემს სასურველ შედეგამდე. ძალიან დიდი მადლობა ყველას. მადლობა თქვენ ბიჭებო. მაგარი სანახაობისთვის გილოცა მოგებას დიმა. მომა. წავიწიო წინ 70 კილოგრამი, წორითი კატეგორია. ამ რინგზე უხმობ სპორტსმენს გორიდან დავით დიაბლო დავით აშვილი დიაბლო დავით აშველი დავითი არის 19 წლის იგი არის 70 კილოგრამი 179 სანტიმეტრი
მაგამას რინგზე მას აქვს უკვე სანახაობით ახსოვს ებრძოლა ჩატარებული მისი რეკორდია 0-1-0-ზე დავით დიაბლო დავითაშვილი და დღეს დავითის რინგს გაიზიარებს გიორგი ნადია გიორგი არის 25 წლის მისი წონა 70 კილოგრამი მისი სიმაღლეა 174 სანტიმეტრი ხოლო გამას რინგზე ის არის დებიუტანტი გიორგი ნადია სპარინგებზე თავის გამოჩენა ძალიან ძნელია ყველა კი მიიწევს მაგრამ ბევრს არ იღებს ხო და ჩემ წონაზე უნდა მეთქვა რომ ერთადერთი ყველაზე სერიოზული მოწინააღმდეგე ჩემს წონაში და ზოგადად დიდ პატივს ჩემ პინგულს იმიტომ რომ ბიტი არასდროს არ მევდება რაც არ უნდა მოხდეს მაინც ბოლომდე აწყვება და მაგასთან ჩხუბი მართლა მსიამოვნებდა რა არ ამგონია რომ ეგეთი მოწინააღმდეგე კიდევ გამომიჩნდეს და ვინმე ესეთი კონკურენცია გამიწიეს როგორც პიდი მიუხედავად იმისა რომ არანაირი ბაზა არ აქვს და უბრალოდ ხასიათია და მეტი არაფერი და გული მე მაგას ვიძახდი და ყოველთვის ვიტყვი რომ ნებისმიერ დაპირისპირებაში იქნება ეს რეპ ბათლი, ჭადრაკი თუ ბოქსი, თავარია სულისკვეთება და თავარია ის დუხი. მე უკვე ყველაფერი ტექნიკის და შრომის და ვარჯიშის შედეგია, რა თქმა უნდა, თუმცა პირველ რიგში იგებს დუხი რა, პირველ რიგში. დაიწყო პირველი რაუნდი, უყურებთ. საკმაოდ აქტიურად იწყებს გიორგი. ცენტრს იკავებს. ო, ძალიან ძლიერი ისე მარჯვენა. ორი ოვერჰენდი გავიდა, ძალიან ძიმე. ოჩა. ოჩა გიორგის რო ეგე დარტყმებს გაუძლო და არ დაუთვალეს, კი? აქტიურად. კარგი მუშაობა მისი. ძალიან მოუსვენარი კლინჩია, შეიძლება თქვას. მარტო ხელებს არ ურტყავენ. ო! რაი? ეს არა გოლი მესამე რაუნდამდე მივიდეს ბრძოლა ეგეთი პირიო. ჩანს თუმცა უბრალოდ უბრალოდ დაღლის ხარჯზე თუ მივიდა მაქსიმუმ რა. ხო. ო, кайჯები. ძლიერი. кайო. кайო. кайო, кайო. მიყვება, გაიწიოს თორე ანუ. ციკო აქ. აი, მაგ მომენტში, აი, ჩემიც შეცდომა იყო, სანამ მუთულიან არ უნდა ჩაერიო, იმიტომ რომ უფრო მეტი დრო გადის და უფრო მეტად აღიდგენს. კი ბატონო, აი თურმე. ცივსის ხლიანა მიუდგე. მიუყვეთ, აბა ისე ბრძოლას. ჯერჯერობით რაც მინახავს, ყველაზე ტექნიკური მებრძოლი ხარ ჩემი აი. მადლობა დიდი, დიდი მადლობა ძმა. აქტიურად. კარგი, ისე კარგი მუშაობა მიდის კლინჩში. სხვათაშორი სამი ივენტზე არ ვიცი რა ხდება, მაგრამ კლინჩში მოსაწყენი არ არის. ხო. ძალიან აქტიურებული კლინჩია, კი. ბრძოლაში. კარგად, კარგად მუშაობენ აშკარად ბიჭები, მომზადებულად. მაგავიან დარტყმის. ჯამ ძიმე დარტყმებს აყენებენ ერთმა შეიძლება ვიზუალით არ ეთყობოდეს ისე ბევრ ამტამ შეშურდება სტაციაზე დგანან აქედან კი კი ი კარგად გას დიაბლო დავით ბოდიში დავით მომართავ გიორგი გიორგი ცოტა უნდა გააქტიურდეს იმიტომ რომ მაგრაუნდს აგებს ნოკდაუნის გამო კარგი კლინჩი გადაგვანა ეს კარგად როგორ იქნება დიაბლო ეშმა კი ელ დიაბლო აქტიურად. დაიც ისე აშველებს ლევანი და დიაბლო უსიამოვნო სახეს ღებულობს. დაზიანება აქვს ხათიშორის მარცხენა მხარეს სახეზე დიაბლოს. იმედი მაქვს არ შეუშლის ბრძოლაში ხელს და ისევ შევიდა აგრესიულად. აქტიურად. მხარი ჩაუდგიო. ორი ხელს მოიჭერ. კარგი, კარგი მუშაობს. ეუბნებიან ხოლმე მოგაციათ. მორჩა პირველი რაუნდი და თუ გაიტანეს. გაიტანეს ხო? ეგეც შეიძლება რა თქვა. ასე რომ მენესთან ჩხუბი არ ღირს. ელენე ისე შემოთავაზება რომ გამოჩდეს გამასრიმზე რომ გამოხვიდე რას რა აზრით და მაგაზე
მქონდა უკვე შემოთავაზება გამოსგან. მაგრამ მაგრამ რაზე ვერ შეთანხდით? ჯერჯერობით ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირები მაქვს წინ და არა, რომ მორჩები ყველაფერს და აი თავისუფალი თვეები რო გექნება, ესე რომ ვთქვათ, საჩხუბარი რო არ გექნება არც ერთ ორგანიზაციაში, რას ფიქრობ, შეძლებ იჩხუბო გამაში? შეძლებ კი არა, შეძლებ. კი, ანუ შეძლებ, შეძლებ ბაზარია. არ ვიცი, ნახოთ, ყველაფერი წინ არის, ჯერ მნიშვნელოვანი ტურნირები მაქვს წინ. პატივისცემა ისევ და მეორე რაუნდი დაიწყო. აკრო ხა გოგოები ჩხუბობდნენ. რავი, ერთი 10000 ლარს გადავიხდიდი მაგის ანახავად. გეთანხმები, მაგის გამო ნელ-ნელა ელენეს ვიწვევთ გამაზე იმზე. ვიცით რა შეიძლება და კარგად მუშაობენ ისევ ბიჭები, აქტიურად იწყებენ. კარგად მუშაობს გიორგი, უბრალოდ ცოტა გახსნილი უნდა იყოს, რა ვიცი, შეტევისთვის, იმით რომ შეტევის დროს ოდნავ შეკრული მეჩვენება ფსიქოლოგიურად. აი აი ამაზე ვიძახი რომ დარტყმას იქნება, მაგრამ ბოლომდე ვერ ახერხებ. აქა ხა ძალიან ზედმეტად მოუვიდა რა ცოტა. დიაბლოს მგონი დაღლილობა შეიძლება, იმიტომ რომ უკვე აღარ გადაყავს მეორე მხარეს. აქტიურად. და წვაკინჩი ხა. კიდევ ერთხელ. სტოპ. ძალიან მაგარი საღამო და ძალიან მაგარი ბრძოლები. საჭერ შუაში გავდივართ, აი ხა ჯერიკოცეც არ ვართ აი მალე. საკმაოდ დიდი ენერგია დახარჯა ორივე მებრძოლმა და ეთყობათ ცოტა. პირველ რაუნდში ისე დარტყმები გაიტანეს. კი, გიორგი უფრო თავდაჯერებული გაიქცა. გავხნეოთ, გავხნეოთ ჩვენი ბიჭები. ხან დაისონ. ო, ძალიან მაგარი დარტყმები, გიორგი შესრულებით. ისევ კლინჩი, კარგად ემუშავება დიაბლო და გიორგიც კარგად პასუხობს. აქტიურად. სტოპ. აშველებს ლევანი და ისევ იწყება დისტანციაზე მუშაობა. დიაბლო დაღლილია, კი კაპიც გამოიღო პირიდან, რა მოესუნთქა. გონი ახლა უნდა გააქტიურდეს გიორგი, იმიტომ რომ მაგბძელას ააგებს, პირველი რაუნდი წააგო. აი ეცადა რომ კროსი ჩესულიყო, თუმცა ისო კლინში აღმოჩდნენ და დაღლილები არიან. გულა საკლებენ გიორგის და უკვე გათანაბრებულები არიან და შეიძლება კი უფრო მოგება გიორგის ხარეზეც იყოს რა. ან შეიძლება ჩვენ რო თქვით სამ რაუნდში არ დასრულდება. აუ მართლა არ დასრულდეს სამ რაუნდში და 4 რაუნდში დასრულდეს მეგობრებო. ეგ არის რომ უნდა კონდეს გეიმ პლანი და უნდა მაგარი დარტყმები გაუშვა ახლა დავითვა. კაპი გაფრინდა. კაპმა კაპმა პარაშუტი მოიბა იმენა. გიორგის აპია, არა, არა, დავითის კაპია ბოდიში. დავითის კაპი გაქრა. ცოტა ამას თქვი საშუალება მიეცათ სპორტსმენებს. აგიდგენენ ცოტათი ენერგიას. აი რა, ეგეთი რაღაც პატარა მონაკვეთებში დასვენება ძალიან მოქმედებს რა, ანუ. იმიტომ რომ ისედაც აფექტში ხარ და უფრო მალე გდგები რა, ეგრე რო ვთქვა. იწება მუშაობა, ისე ხელებ ჩამოწეული, არ ვიცი რა ხდება, ანუ. მორჩა მეორე რაუნდიც. მგონი გიორგის შეცოდის ფაქტორი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ხელ ჩამოწეული დგას დავითი და გიორგი არ ურთხავს. მესამე რაუნდი, მეგობრებო. ნახოთ, აი ისეთი ბრძოლაა. მეორე რაუნდი. ბრძოლა ხდება რა და მოემზადოთ მესამე რაუნდისთვის. და ისონეს მე მგონი ბიჭებმა და ეხლა ველი რო ცოტა აღიდგინეს. მოემზადეთ მესამე რაუნდისკენ მე მგონიისთვის. არც ერთი არა, ჩემთვის ფავორიტი ორივეს გულშემატკივრობ, იმიტომ რომ მართლა ხაზიათი ბიჭები არიან და სახეში არ ურტყავს ანუ. კუთხიდან მითითებები იყო ალბათ რო სახეში დაერტყა, მაგრამ შეიძლება რაღაც გეგმაა რომ ვით მოკნევას. აი გაიცალა ეხა დარტყმები, რთულია თქმა რომელმა. აქტიურად.
მეტი დარტყმა გაატარა. უბრალოდ სუფთა დარტყმა ვერ ნახე სიმართლე რომ ნახე გითხრათ. ნუ ლაპარაკო. ლოგიკური კლინჩი. ნუ ლაპარაკო. აქტიურად. სტოპ. გააგზელებ და მოკლე. ფაი. არა, დიაბლოს ძალიან შეეტყო დაღლილობა რა. ანუ ხდები რა ხდება? ხო, ანუ აქ ციკო არეგულირებს სიტუაციას. იმედი მაქვს გააქტურდებიან ბიჭები, იმიტომ რომ უკვე მართლა ზედმეტად პასიურები ხდებიან და რო ვთქვათ რომ ასაღდგენა და აქ ტექ პროცესი. აი ეგ მინდოდა ზუსტად, ყოჩა ბიჭებო. დარტყმას უშვებს ახლა. უკვე მიგვაჩვი ეს ბიჭებმა აი ამ გაცვლებს. არა, კარგი მუშაობა არის, მაგრამ არ ვიცი რა ხდება. ხერხდები რა ხდება? მართლა რა ხდება? დიაბლოს ხუთემ გააჩერა ჩხუბი. ლევანი უჩერებს დიაბლოს ჩხუბს. ეხავე გავიგებს ეს გავიგებს. ჩვენ სპორტსმენების მაყურებლის და ზოგადად საზოგადოების საყურადღებოდ სალაპარაკოთ, პრესკონფერენცია გვაქვს. აქ მხოლოდ ჩხუბი ხდება, შეუპოვარი, დაუნდობელი. და თუ არ შეგიძლიათ, სხვაგან უნდა იჩხუბოთ, გამასრიგზე არა. ორივე სპორტსმენი დისკვალიფიცირებულია, ვინაიდან აქ ჩხუბის დროა და არა ლაქლაქის. დიდი მადლობა. თურმე რა ხდება. მოწოდება ეს პერსონებისთვის რომ აქ თუ შემოდიხართ, ბოლომდე უნდა დაიხარჯოთ. თუ გინდა თქვით ორი ოდე სიტყვა, რა დაგემართა? ბიჭები, რა ლაპარაკი გინდა? აი, ლაპარაკეთ მიკროფონში. მათი პოზიციაც საინტერესოა. ვერა? რა თქმა უნდა. აბა ვნახოთ. აი, რაღაც უცნაური რა ხდება. შევატყე. მაშინ გავაცილოთ ბიჭები. აპლოდისმენტებით ვიმედოვნებ, რომ უკეთეს ძოლას გვაჩვენებენ. განაკლებ ლაპარაკს. და გადავიწიოთ შემდეგ ბრძოლაზე. მე ვიხმობ სპორტსმენებს 69 კილოგრამში. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის კონსენსუსური წონა, ვინაიდან სპორტსმენები სხვადასხვა წონით კატეგორიაში იბრძვიან და გადაწყვიტეს, რომ შეხვედრილიყვნენ. და პირველს ამ რიგზე ვიხმობ გიორგი ამონადირე! ჩავ ჩავაძე! გიორგი მონადირე, ჩავ ჩავაძე, მეგობრებო! გიორგი არის სულ 19 წლის, მიუხედავად მის ასაკისა გამასრინგზე. უკვე შეიძლება ითქვას, რომ ვეტერანია. გიორგი, აქ უკვე 6 ბრძოლა ჩატარებული. 6 უმაგრესი ბრძოლა, მათ შორის 4 მოგება, 2 წაგება. გიორგის ტონა 79 კილოგრამი, 19 წელი, 180 სანტიმეტრი. გიორგი, მონადირე, ჩავ ჩავაძე! და დღეს გიორგის მეტოქეა გამოცდილი უშუ სანდა სპორტსმენი. გამას რინგზე უკვე ბრძოლა ჩატარებული და სანახაობრივი მოგება გვაჩუქა მან. შოთა გოგრიჭიანი! შოთა გოგრიჭიანი, მეგობრებო! შოთა არის სულ 19 წლის. მისი ტონა 67 კილოგრამი. მისი სიმაღლე 175 სანტიმეტრი. მას გამასრიგზე უკვე აქვს ბრძოლა ჩატარებული და ისიც დროზე ადრე ნოკაუტი დაამთავრა. შოთა გოგრიჭიანი, მეგობრებო! კარგი ნავარჯიშებია, ასე რომ თქვა, კარგი ლაგერი გაიარა. ჩავარჯიშე და ჭავჭავაძემ სამწუხაროდ წონა ვერ ჩააბარა, მაგრამ
გოგრიჭიან მოუკანარ დაიხია და თავის წონაზე ზედმეტს ეჩხუბება, ესე რომ ვთქვა და ძალიან საპატივცემლოა ეგეთი რაღაცა მობრძოლის მხრიდან, როცა ელოდები, ჩხუბს ელოდები, რაღაცა პრობლემა გექნება მოწინააღმდეგეს მხრიდან, მაგრამ მაინც არა და მე ჩვენთან ჩხუბი მინდა და ვიჩო. აპლოდისმენტები, ჩვენი მებრძოლი ბიჭები. ორივე ძალიან კონცენტრირებული არ მშვიდი და ველოდები ახლა ტექნიკურ ბრძოლას. არ ველოდები ძალიან დიდ აქტივობას, უფრო მოსინჯულს და აქცენტირებულ დარტყმას. ჯებით ემუშავება გიორგი დისტანციაზე, კარგად. საცია გიორგი. საცია დგომში დგას. ჭავჭავაძე, პირველი დარტყმები. კარგად უპასუხა ჭავჭავაძემ. ძალიან მშვიდი, კონცენტრირებული, მობილიზებული სახითაა ჭავჭავაძე. გოგრიჭიანი ამზადებს მგონი მარჯვენა ხელს. იწვევს და მგონი ძალიან ცუდად შეხვდება თუ გაუვიდა ეს დარტყმა. ისევ თავის დახრა და მარჯვენა ოვერჰენდი. ჭავჭავაძე კიდე მშვიდად ჯებით ლაითად ემუშავება. ესე ვთქვათ, წინახელით ფინტაობს. აქტიურად აბნევს, კარგი შეტევა. აი დაახლოვდა. როსი გაატარა. საღოლ შოთას. ძალიან ძლიერი ჯები ჩევიდა. ო, იგრძნო ჭავჭავაძემ, იგრძნო. კორპუსში დარტყმა იგრძნო ჭავჭავაძემ. მარჯვენა ხელი ჩაუსვა კორპუსში გოგრიჭიანმა და ნოკდაუნს უთმია. კარგად არის. ჭავჭავაძე დამძიმე დარტყმა იყო, სიმართლე რომ გითხრათ. ჭავჭავაძე არ კარგავს თავის სიმშვიდეს. როგორც ვიზახთ, მარჯვენა ხელს ამზადებს ხო და ეხლა ოვერჰენდი. გაბრაზ და ჭავჭავაძე ცდილობს უპასუხოს გოგრიჭიანს. გოგრიჭიანი ჯერჯერობით აი მისი ეგრე ვთქვა ტაქტიკა ამ მართლებს აწყობს. კი, კორპუსი და თავის სართულებზე მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია, მეგობრებო. ძალიან დიდი უნარი გჭირდება, რომ ეს შეასრულო და წარმატებით გაგივიდეს და გოგრიჭიანი რაღაცასაც მუშაობს შოთა. შოთა უფრო კონტრშეტევაზე მუშაობა, არა და წესიც ხანერად უნდა იყოს, უფრო მაღალი არის ჭავჭავაძე და მე მეგონა რომ შემტევი უფრო შოთა იქნებოდა. ნუ კორპუსი შესანიშნავად შედის. ის კლინჩი, მაგრამ აქტიური ჯერ პოზიციებზე მიდის ბრძოლა და აი გადარჩა მონადირე. ის აი მარჯვენა ხელი წაუკითხა. პირველი რაუნდი მორჩა. პირველი რაუნდი. მეორე რაუნდი. ფაი! იწყება მეორე რაუნდი. ვაგზელებთ. კი. კარგი მარცხენა პირდაპირი აქვს ჭავჭავაძეს. კარგად პასუხობს. კარგი მუშაობა მიდის. ისე კორპუსში შედის შოთა. აფერკაძე პირდაპირ პასუხობს მარჯვენას. ძალიან დამიზნებული ბრძოლა. აი ეს ძალიან შესანიშნავი. ძალიან მიყვარს ესეთი გათანასწორებული ჩხუბი, რომ აი უყურებენ და ამ ბრძოლაში ის მომწონს, რომ სუფთა ქულად ხატე. კი. ამ ტექნიკურად იბძვია. სუფთა დარტყმა ისევ აფერკაცი ქვემოდან. აქტიურად.
კლინჩი კაი პოზიცია აქვს ჭავჭავა ძეს მაგისტრაძე შეიძლება მოიგოს რაუნდი კარგი პოზიცია მაგრამ გავიდა გოგრიჭიანი და ისე ვიწყება დისტანციაზე მუშაობა კარგად მუშაობს წინახელით კარგად მუშაობს ისე ბექვისტი მაქშეც თომაზე აფერკოტი თუ ფასი ხა ჭავჭავაძე კარგი ლამაზი სანახაობრივი ბრძოლა მეგობრებო მეوندელი საღამოს ყველაზე ტექნიკური ორთაბრძოლა ჯერჯერობით და კარგად გაუს ნო ჭავჭავაძე მიუხედავად იმისა რომ აქცენტირებული ბექვისტი მოხდა მაგას ი ბერდა პას გაუს ნო ჭავჭავაძე ძალიან კარგად პასუხობს ისე ურში ხდება მგონი აქედა ნეგრეჩანს მუშო ვერ ვიჭები ჭავჭავო კარგი დასასრულა გასწავლი რაუნდი იყო და სასწაული ბრძოლა და მაყურებელი აფასებს ამ ყველაფერს როგორც საჭიროა სათანადოდ ჭავჭავაძე ჩემი აზრით აგებ ჯერჯერობით იმიტომ რომ გოგრიჭიანი აპლოდისმენტები ჩვენს რინ გოგონებს სრაფენი აი კი ნოკდაუნის ხარჯზე შეიძლება მე კი მინდა რომ შეგახცენოთ რომ ჩვენი დღევანდელ საღამოს სპონსორები არიან სიტყვაზე ჩვენი გენერალური სპონსორი კომპანია ლიდერბეთი უბრალოდ ლუდი რაგნარი კვალობაზე ჯერჯერობით დამხნევებელი სასმელი მერო უფრო ფაკი უფრო მეტი მტკივნეული კომპანია ამბოლი ცა სარეკლამო კომპანია მორბე და ბექან ემსი წვერიძეს ძალიან ბევრი იურიდიული კომპანია მე რაუნდი წინა ვნახოთ და შეიძლება ვაბჟე მეოთხეც იყოს რაც ჩვენ გვიყვარს რა თქმა უნდა იმიტომ რომ როგორც ვიზახთით მეოთხე რაუნში ჩანს ადამიანის ხასიათი და მომზადება ისევ ჯებით იწყებს ჭავჭავაძე ძალიან კარგი ძალიან ძიმე დარტყმა ჩაუსვა მარცხენა ხელი ჭავჭავაძე ისევ ბექვისტი მიყვება ჭავჭავაძე მიყვება მაინც ან უკან მიდის და მაგრამ მერე ხდება და წინ მიდის კარგი მარჯვენა ვაკავო ჩავ კომბინაციურად თუმცა ასევე იგებს დაწყებს გიოფისგანაც ბექვისტი ჭავჭავაძე შესრულებით მაგრამ ვერ მიაწნე და მაგაზე კარგად უპასუხა გოგრიჭიანი ვაგრძელებთ მეგობრებო მარჯვენა ხდება გოგრიჭიანის ისე მარჯვენა ჰუკი კარგად მუშაობს შოთა შოთა კარგად მუშაობს ისე მარჯვენა ტიპას ხობს და ჭავჭავაძე რამე უნდა მოუფიქროს იმიტომ რომ აშკარად რაუნდს ააგებს სუფთა დარტყმები მიაყენა გოგრიჭიანს უფრო მეტი და უფრო დიდად იყო ცენტრში რინგის და ეხა რაღაცა უნდა მოიმოქმედოს შოთა დაიჭირა როგორც წინაზე ა მაგრამ გიორგი არ უშვებს არაძლევს დიდად მაგის საშუალებას და გადის მაინც გადის შოთა ძლიერი ბიჭია ფიზიკურობა მაგის საშუალებას აძლევს რომ გამოვიდეს იქიდან და კაი მარჯვენა პირდაპირ შოთა შესრულებით კონტრო შეტევაში ისე ბექვისტი მაგრამ უკვე მგონი ზედმეტი ბექვისტი მოსდის შოთას და უფრო აქცენტირებული მარჯვენა ხელით უნდა იმუშაოს პირდაპირით რადგან კარგად გამოსდის და ბევრი სუფთა დარტყმა გაუტარა ისევ ჯები ჯებით ემუშაოს გიორგი უნდა გამოიყენოს თავისი სიმაღლე და მაგრამ შოთა ცივსისხლიანად მუშაობს და არ მიყვება მაგ ჯების პროვოკაციებს ისევ ჯები და შევიდა კორპუსში მეორეა თუმცა აი კარგად დაიწა რა კარგად დაიწა ყველაფერი ბლოკში მოხდა და ძალიან კარგი ბრძოლა ჩვენეს განსაკუთრებით მესამე რაუნდში ამ დაუნდობელ ორთაბრძოლაში გამარჯვებულია საჯების ხმების უმრავლესობით შოთა გოგრიჭიანი გულოცავ შოთას გამარჯვებას ძალიან კარგი ჩხუბია ჩვენა ტექნიკა შოთა
კარდი. გილაცავ კიდევ ერთხელ მოგებას გამას რინგზე. გიორგის კი პატივის. რას გვეთქვი? ბელკაი აკმას გაუძლო და ბოლომდე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემ გულშემატკივარს პირველ რიგში. მადლობა თქვენ. ასევე მინდა მიმართო მათ ვისაც ეჭვიეპარებოდა ან ცოტა სხვანაირად ფიქრობდა. აი მას ორი დღე. კიდევ ბევრჯერ გაგიცრუდებათ იმედები. გილოცავ შოთა. გიო. მინდა გითხრათ აი ბრძოლა იყო. რას გვეთყვი? გილოცავ შოთა. შემოგეული რა. ბრძოლა დაუძღვი ამ კაცს და წონაც ვერ ჩაუბარეს ჩემი სირცხვილი. არ ვიყავი მომზადებული, უბრალოდ დავინახე ბრძოლა იყო და ვიბრძოლებ მეთქი. ძალიან მაგარი კაცი ხარ და პირიქით, ჩემი პატივისცემა შენ და ვინც აქამდე მყოლია, ერთ-ერთი ყველაზე მაგარი მებრძოლია ეს ბიჭი. დააფასეთ, იცნობდეთ, უგულშემატკივრეთ. არც წონას შეუშინდა, არც რეიტინგს, არც გამოცდილებას არაფერს. ძალიან მაგარი კაცია. წარმატებები მომავალში და რა ჩემ ერთს ვიტყვი პატივისცემა მეგობრებო. ერთს ვიტყვი რა, მე ნაღდა და არ ვისახურებ აბლოდის მეც, იმიტომ რომ ეხა ამ ბრძოლაზე ვიყავი მომზადებელი და შედარებით არაპროფესიონალ მოუდექი, მაგრამ ერთი თხოვნა მაქვს რა, შეიძლება მცემდეთ პატივს არ მცემდეთ, უბრალოდ ერთს გთხოვთ. შოთას უფრო მეტი აბლოდისმენტი რა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბიჭებს. დიდი მადლობა ასეთი მაგარი ბრძოლისთვის, დიდი მადლობა ასეთი ღირსეული სიტყვებისთვის. გადავიდეთ ჩვენ მთავარ ბრძოლებზე. ერთი მზად ხართ გრადუსის აწევისთვის. ამ რინგზე სულ მალე ხანძარი გაჩნდება, იმიტომ რომ მე ვიხმობ ელგუჯა ბიცი გოგია. ელგუჯა ბიცი გოგია მეგობრებო. ბიცი არის სულ 20 წლის გიბრის 65 კილოგრამ კატეგორიაში. 180 სანტიმეტრი სიმაღლე. გამას რინგზე მას აქვს არაერთი სანახაობრივი ბრძოლა ჩატარებული. გამას გრან-პრის ფინალისტი. ელგუჯა ბიცი გოგია მეგობრებო. ელგუჯა დაუპირისპირდება გამას ვეტერანს. გამას მამიკოს როგორც ის თავის თავს ეძახის. კოტე ზომბი ჩადუა. ჩვენი ზომბი არის სულ 20 წლის გამას რინგზე. ეს უკვე მეცხრე ბრძოლაა რომელსაც ატარებს. არ დაინანოთ ამის გულისთვის აპლოდისმენტები. ჩვენი ზომბი არის 184 კილო კატეგორია. როგორც კი გამას რინგზე მას უკვე აქვს 8 ბრძოლა ჩატარებული. ამ 8 ბრძოლათან 2 საღამოს ბრძოლათ არის ცნობილი. ზომბის რეკორდია 4-0. ზომბი კოტე ჩადუა. გაუძო გაული მებრძოლი გამაშია ეგრე ვიტყოდი. როგორც მერაბ გუკასიანი. მერაბ გუკასიანი. ამტანია ორივე, მაგრამ ნუ კოტე ამტანია 65 კილოში და კოტემ როგორც ვთქვი გაიარა კემპი ჯარჯისთან და როგორც ძახის თავის ფორმაზე რო და უმაგრეს ფორმაშია ეხა ამ დროს და ველოდები კოტესგან კაი ჩხუბს, მაგრამ არ მოგატყუებთ მე ბიძის. მე კი მოგწოდებთ რომ გახსნათ რაგნარი და დაткбеთ ჩემთან ერთად ამ შესანიშნავი საღამო. შეიძლება გამავართ ბიჭო. და იწება ბრძოლა. პირველი რაუნდი. გასწაული ბრძოლა არის და დაიწყო სულ მოუქმელა და ბავნახოთ. ბიძი ზედმეტად აი ზედმეტად ენერგიულია და კარგად ემუშავება კოტე ჯებებით. მარჯვენა კაია. აი ძალიან მაგარი, იმენა მაგარი. მიატარე. იქ ძმა. იქ ძმა. გადახლა ვირ
Zombies are going to be able to get კარგი გასვლა ბიზნეს გან მეგობრებო, იმე რა კარგად გძნობს რინგს და დისტანციას, კარგად გავიდა. კოტე შეტევიდან ისე მარცხენა შესანიშნავ. ისე მარცხენა ხო? ხედავს თავის შესაძლებლობას. ო, ვიწლი! იგრძნო, იგრძნო კოტე მეც დარტყმა. ძალიან სერიოზულ ფორმაშია ბიძი. კი, ფიზიკურადაც ეთყობა და ბრძოლაში ისევ გასვლა. დისტანციას გძნობს ძალიან კარგად და თავის შესაძლებლობას იყენებს. ახლა კლინჩი ამ ფით მუშაობს. კლინჩი მე მაინც უპირატესი გოგლია მგონი, იმიტომ რომ MMA-ის ბაზა აქვს ბიძის და კი ბატონო, კი ბატონო. ჩვენ დაჯერებულები ვართ კლინჩში. ვიწყებთ ისევ. ჩვენ მომეწარა ჩვენ. კი, აბა. ისევ და ო ო ძაძვიერი ბარა ზომბი მაინ ზომბია მეგობრებო ძალიან არ ჩერდება აი ძალიან მომწონს ეჭხვი მართლა აი უკვე ესე პატარა დროში ძალიან ბევრი სანახაობა გამო ო ჩვენ ვახსენეთ ზომბის გაბძლეობა და დღეს როგორი ბოლდი დაიტესტება ვიცი იცილებს დარტყმას და მარჯვენა ორჰენდით კარგად დაიცაბა აერი მაგრამ მეტი აპლოდისმენტები ბიჭებს გაკო პეტფისტის ქსელობა და ეხა უნდა შეხვდეს წესი კოტე ძალიან პირდაპირ მიდის და ეგ მგონი მაგის დიდი პრობლემაა ეს ის ხლიმოსდის ზომბს ძალიან მაგარი ფორმაში არის ორივე მიუხედავად იმისა რომ აო აი ზომბის გძელი ხელები მაინც თავისა შვება ეგრევე ძეთი ბიჭი ოუ ძალიან კარგად ახრაი პირველი რაუნდის აპლოდისმენტების კუხილი სწორი რაუნდი იყო ნამდვილად აი ხა ნახოთ სეკუნდანტი რჩევებს მიცემს ნიშნავანია ყოველთვის მეორე რაუნდი აი ძალიან საინტერესოა პირველ რაუნდში გასაგებია უკვე რაც მოხდა და ხა სეკუნდანტების მითითებები რჩევები და ბიჭების თვითონ აზებოს უკვე ჭუბისას რა როგორ გადახარშო ამ ინფორმაციის და ნახოთ იწება მეორე რაუნდი აბა რა შეიძლება რა გაგზავნა ზოგადად სეკუნდანტების მოვალეობა ძალიან ძიმე არის და ძალიან მნიშვნელოვანი არის შეიძლება სეკუნდანტმა ფერი იწლება მე მგონი ჯერჯერობი ძალიან კარგი გასვლები ბიძისგან ისევ აფერკაში კორპუსში აი ეგ რომ მოხვედრო და მგონი ნოკდაუნი იქნებოდა ძალიან სერიოზული ო ისევ ოვერჰენდი უფრო აუწიეს არა ტემპს ჩემი აზრით უფრო მოძრავები გახდნენ და უფრო შემტევები ესე რა თქვა ზომბის შესატევი აქ გძნობს ამას თუმცა ბიძი არ ვაცილი შეტევა საუკეთესო თავდაცვა შეტევაო როგორც ვთქვიან კლინჩიდან გოგი ამუშავებს მოცაში აქტიურად თუმცა აი გასულა ბუძი გოგია ბუძი ხო ბიძი ძალიან პერსპექტიული მოჩუბარია გამაში და არა მარტო გამაში MMA-ში ძალიან კაი წარმატებული ბიჭი არის და ყველაფერი წინ აქვს სულ რაღაც 20 წლისაა ბიძი ძალიან მომზადებული დარტყმა იყო ეს დაინახა რა თქმა უნდა ბიძი დაიცვა კარგაც გლო ო ძაში ისევ აფრიკაც ამზადებს ბიძი დონეები ცვალოს ზომბურა დაიჭირა ხეხა ბიძი ზომბი ზომბი კლინჩი შეკრა თუმცა ისეთი დარტყმა გაატარა ხარი ახლა მოცალში მუშაობს აქტიურად. აქ დარაბ სეკუნდატიცაა დარაბ ოჩხუბარის კომპეტ. ყველაფერში კი ხარ ძმაივე და ო ანუ ბოდიში მეგობრებო მაინც თქვა და პირველი ჯახი რომ ბიძის ბალელში გო მაპატიეთ. აფერკათები გაუშვა ახლა. ცოტა დაიწია ტემპი, მაგრამ მაინც მძიმე დარტყმების მოლოდინში არიან ბიჭები. 10 წამი რაუნდის ბოლომდე. აბა რა ხდება? არა. ერთი აფეთქებაც არა, აბრაუს მე მგონი ჩაამთავრებენ. კი, ბიძი მარ უნდა გარისკოს, იმიტომ რომ ბიძის მიყავს ეს ბრძოლა. უფრო კოტე უნდა გააკეთოს. კი.
შესატევია, აუცილებლად მოსაგებია ერთი ნოკდაუნი რომ მოხდეს მესამე რაუნდში, შეიძლება ნოკდაუნი საკმარისი იყოს, რომ გათანაბრდეს ვითარება, მეგობრებო. მაგრამ ეყოფა მაგის მომზადება ქონდა უკვე. ზამბისგან ყველაფერი მოსალოდნელია. რავი, ნუ პრეს კონფერენციაზე ვაპარაკე და იმედი მაქვს მართლა, რომ მესამე და მეოთხე რაუნდი თუ იყო, რომ ესე გაგრძელდეს რა, ასე რომ ვთქვა. კი. ასე ბრძოლას 4-საც, 5-საც და 12 რაუნდსაც უყურებდი დიდი სიამოვნებით. ტექნიკური ხასიათიც არის მაგ ბრძოლაში. ცოტა კლინჩი არის, კი, ყველაფერია რა, ანუ ამ ჩხუბით იმენას სიამოვნე ბრაზერს კი. და ვაფშე რა ჩხუბები იყო ყოველთვის სიამოვნე ერთის გარდა, სამწუხაროდ სადაც გაჩერდი. კაი შეტევა, კაი, კაი. ბიძი არაგდებს, ბიძი არაგდებს და ბიძი აგძელებს. Баломде, бидзи, баломде, абара! Луите! Салиян мога кондиция пшия. Луите! Бидзи форма шия, да. Рогати! Потас рагаца форми свершеват. Акси исхлис, исхлис, хуиридан, амдрос чердеба, бзова. Эк за амуда лори ситуация, гамаши, асуром, дидат куразгаба сама. Ну и цунцевт, бичевит! ავსარი ნანებენ, თქვენ ხელები კენანებათ! ნახოთ! აყურებელი! ზომბი! აბარაი ზომბიში ეგასწორებს რა იმერა, ბოლომდე! კაცარ უნდა იყოს ბოლომდე იმერა. ოჩახ, ბიძის, აი ეხა მართლა მომწეს მაგისტილი, ადრე ვიძახთ რომ მაგისტილი არ მომწეს და ეხა აჩვენებს თავის სტილს შავაძეს. სტილით გოგია, იცილებს და შოუობა ძამაგარია და ზოგადად რაც ნახეთ მე ყველაფერი მაგის ნამუშევარი მომეწონა. აი ლოგიკურ დასასრულამდე მიყავს ეს ბძოლა, მე მგონი უკვე კლინჩი. კი, გულა დააკლეს ზომბის კიდე. არა, არა, ეგ უკვე მაქსიმუმი, ნუ ოუ ხო არის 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 ქონიებს ზეგავლენა საბოლოო შედეგზე ეს დაკლებული ქულა ძალიან მომწონს ბიძის აი დღევანდელი ჩხუბი ბიძისი მართლა მომწონს და აი მართლა აი შემიცვალა თავის თავზე წარმოდგენა ადრე თუ ვიძახდი რომ დარბის და არ ჩხუბობს და არ უყურს ახლა ვიძახი რომ დადის განა დარბის დადის ჩხუბებდი ბიძისთან სპორტულ ინტერესში. ბიჭო, ბიზნესნაირთან ვიჩხუბებდი, თორე პირადად ბიზნესთან მე ვერ ვიჩხუბები და ერთად ვარ ჩხუბები. გასაგები. თორე ბიზნესნაირთან კი დიდი სიამოვნებით მიყვარს, რომ მივდევ ადამიანი. ზურგში უტყოს ახლა ზომბი. ინჩიდან. აქტიურად. სტოპ. მოჩა, მოჩა, ბრავო, ბიჭებს. ორივეს რეზპექტი, იმიტომ რომ ორივემ ძალიან კარგად აჩვენა თავისთავი და დღეს აშკარად ბიძი იყო უკეთესი. კი, კი, აშკარა ზომბის უდიდესი პატივისცემა ზომბი ზუსტად ის გამძლეობა გვანახა, რის გამოც ძალიან ბევრმა მაყურებელმა შეიყვარა მისი ჩხუბი და მისი სტილი, ხოლო ბიძი დაუნდობელ სისხლიან ამ სიტყვების ამ არ შევწყება ზომბი აპოკალიფსისში გამარჯვებულია ელგუჯა ბიძი გოგია დაიმსახურა ბუძი დაიმსახურა ბრავო მართლაც რომ დიდი მადლობა ბიჭებო აა დიდა ელგუჩ სიტყვაც გითხარი ელგუჩ მოგესალმებით ყველას დიდ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის გულშემატკივრობისთვის და ძალიან მაგარი ბრძოლა იყო როგორც ვთქვით ხო რა თქმა უნდა დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩემს გუნდს ბათუმი ფაით აკადემიას მადლობას უხდი ხვიჩა ქორიძეს და ლაშა ბარამიძეს ასევე ბაჩეხება დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გიორგი გოჩოლაიშვილს და გიგა კუხალაშვილს, იმიტომ რომ ეს ადამიანები კიდევ უფრო მეტად ანვითარებენ მებრძოლებს, რომ მიჩხუბოთ აქ. დიდი მადლობა ამისთვის ყველას. წარმატებები. წარმატებები შენ ბიძი, გილოცავ ამ გამარჯვებას და გისურვებ კიდევ ბევრ სხვას. კოტე. დიდი მადლობა ასეთ სანახაობრივი ბრძოლისთვის. ნახდათ იმსახურებს შენ ზედმეტ სახელს, კიდევ ერთხელ დაგვიმტკიცე
კიდევ ერთხელ ძალიან მაგარი ბრძოლა გვაჩუქე, მაგრამ ასე ვთქვა, ცოტა დაგაკლდა მოგებამდე. რა სიტყვი შენით? მაგის დედაც აგება არ მინდოდა. მაგრამ არა უშავს რა. ეგეთი ბრძოლა ვაჩვენე, ჯარჯი ნონაშვილის დამსახურება არის. ქარეში მაკაცა აქ დარბაზი MMA-ში და მან დვემზადებოდი და ვარჯიშობდი. აპლოდისმენტები მაგ ადამიანს და მაგის კლუბს და მაგის ბიჭებს, ვინც მამზადებდა. დაახლოებით 12-13 დღე მემზადებოდი და ეგეთ შედეგი დავდედა. კიდე იმის თქვა მინდა, რომ ცოტა არ იყოს ჩემი გულშემატკივრების მიმართ მსხვენია, უკვე მეორე წაგება. ზედი ზედ. არა. დიდი. დიდი პატივისცემა ზომბის შემდეგ. მოიცადეთ, მოიცადეთ. Ну ту, асети брзола, сасирцхილოა, რა სიტყვით? მე ზომბი გამატკბო დღეს ბრძოლი. მადლობა ზომბი. Так, ბონუსზე წარმოთქვი პრეტენზია. მე მგონი ეს ბრძოლა ერთ-ერთი ისეთი ბრძოლა, რომელიც ერთ-ერთი პრეტენდენტია საღამოს ბრძოლაზე. ამიტომ აპლოდისმენტების ჭექა ქუხილით გავაცილოთ ჩვენი ბიჭები რინგიდან. ელგუჭა ბიჭი გაგია, კოტე ზომბი ჭკადუა. მადლობა ბიჭებო. აგერ მეგობრებო. სულ მალე დაიწყებათ ჩვენი ყველაზე მოლოდინით აღსავს ებრძოლები. და პირველს მე ამ რინგზე ვუხმობ გიორგი ნანაბაშვილი. გიორგი არის 24 წლის, იგი მდის 70 წონით კატეგორიაში. მისი სიმაღლეა 170 სანტიმეტრი. გამას რინგზე იგი არის დებიუტანტი, გიორგი ნანაბაშვილი, მეგობრებო! გიორგის დაუპირისპირდება ბექა ვარიორ კორტაბა. ჩვენი მეომარი არის სულ 19 წლის, მისი სიმაღლეა 70 კილოგრამი, მისი სიმაღლე კი 182 სანტიმეტრი. ბექა ვარიორ კორტავა, მეგობრებო! ბექას გამას რინგზე უკვე აქვს ერთი ბრძოლა ჩატარებული, რომელიც საღამოს ბრძოლა გვიცანი. ბექა ვარიორ კორტავა! ორივე დაწენილი არის იმენა, იმედი მაქვს ეხა მოთოკავენ ემოციებს და სრულიად პროფესიონალურად მიუდგებიან მაგ ბრძოლას. თუმცა ემოციებით გაასწორებს, პროფესიონალური ემოციები, მოდი. კი, ეგრე კი. თუ აჩენ, მაგრამ ზღუდავ შენ თავს ზედმეტი მოძრაობებისგან, ეგრე კი, ბაზარია რა, მოსულა. უნდა დააბალანსოს სიგიჟე და სიმშვიდე. და იწყება, იწყება საღამოს ბრძოლას, რა თქვა. წავიდა. სობეინა. ძალიან სერიოზულად იქნება სპორტავა ხოლმე, ძალიან მომწონს ბაბუჩხუბი. ო! აქტიურად! აჩენს, აჩენს თავის მომზადება სპორტავა. პირველივე წამებიდან, პირველივე წამებიდან, მეგობრებო, შეხედეთ უბრალოდ. ო! აი ეგრე, დიდის ბრავო კორტავა. აი ეგრე, აი ეგრე, თოკავს, თოკავს ემოციებს და პროფესიონალურად. ო! აი ეგრე.
დაკარგული ანუ ნებაშვილი და კორტავა მიიყვება მისდევს მოწნეაღმდეგე რომ დაასრულოს ეს ბრძოლა ჩემი აზრით ჩემ დამთავრდა ჩემი აზრით გერმანული უნდა გააკეთოს О, бека духзе, а бека. Рачер, ай, морча, морча. Морча, морча. Браво, Кортавас, браво. აი სადეთ მადლობა ყველას მოგზანებისთვის ჩხუბს არ მოვჩანილვარ აი ეს ბიჭი რომელიც ფერს ლაპარაკობდა და ჩატკები გაიკეთა და მეორე ჩხუბს შენ დაცხობავ ბიჭო ჩამოდი დაბლა ეს არუსთავი ბიჭო ეს ამგელი სამარცხვინო ხარ მეტია რა დიდი მადლობა ასეთი ბრძოლისთვის ბიჭებს. დიდი მადლობა სამახაობისთვის. მიუხედავად და საში აფრენილი ემოციებისა, თქოთ სპორტული ეთიკეტი დავიცვათ. მოდი, მაისურები. გამოცხადდით. ჩაიცვით მაისურები და გამოცხადდით საშთან. მეგობრებო. ამ ბრძოლაში პირველ რაუნდში გამარჯვებულია ბექა ვარიორ კორტავა! ამის მერე მე ძალიან ოგა ბექა. ძალიან სერიოზულად დავფიქრდებოდი კორტავასთან რინგზე. გამომართვი მიკროფონი. თალიც იქნებოდა. მოდით. ბოდიშს მოვიხდი პირველ რიგში არასპორტული საქციელის გამო ნერვებს ავკები. იმიტომ რომ ამ ბიჭმა მითრამე ყმას ყმას ხელში დაგაკავეთო. აუხტა კიდევაც. ერთ ვიტყვი. თქვენ გენაცვალეთ, მობრძანებისთვის ყველას დიდ მადლობას გიხდით. ყოველივე თქვენთაგანი მაძლიერებს. არამხოლოდ თქვენ ვინც მოსვლა ვერ შეძლო რა, ვინც ლაივში მიყურებს. ფოთი ჩემი ქალაქია, ფოთში ჩემ ძმებს და ასევე საზღვარგარეთ ბიჭებს. ყოველთვის უფრო და უფრო მეტი ხართ და გენაცვალეთ თქვენ მაძლიერებს, მარა ერთი მინდა დავამატო რა. ბევრია ვინც საზღვარგარეთიდან შემეძინა რა, ფანები. მოკითხვა მას და მალე ქვეყანაში დაბრუნება, მარა მაგიდან ერთადერთი ჩემი ყველაზე დიდი ფანი мама ჩემია და მინდა мама ჩემს ეს მოგება მოუძღო. ჩვენ მოვიგეთ. ყველას მადლობას გიხდით. ახლა კი ერთ სიტყვა. ამ სიტყვების გამო აქ ბრძოლა იყო გამედან წასვლაზე. მადლობა კუთხეს. მადლობა კუთხეს. მადლობა შენ. ერთ გეტყვი. საზოგადოებასთან შენი სიტყვების გამო ბოდიში მოიხადე და გამაში დარჩი. მადლობა ყველას. კარგად ზანდებოდეთ. და ბოდიში ბოდიში ჩემს ერთადერთი გამომცა ორგანიზატორებს უხდი მადლობას გიორგის გიგას გიგა ჩემთვის არამხოლოდ ორგანიზატორია არამედ მწვნელი ოჯახის წევრი და ყველაფერი ყველანაირად გვერდში მიდგას და მადლობას უხდი ასევე დათომას თქვენ და ყოველივე ჩემს მწვნელს კარგად ზანდებოდეთ გამას რიგზე ხაკი დავტოვებ და შემდეგში ალბათ საჩემპიონო ბრძოლა მეკუთვნის და 70-ში ჩემპიონი წარგედგინებით გიო დიდი მადლობა ჩატარებული ბრძოლისთვის ასეთი დაუნდობელი თავდაუნდობელი რაღაც შეუპოვარი დატაკება იყო. რა სიტყვი? გამას დებიუტი როგორია და რა გზნობებით ხარ ახსავს? ან ჯერ მივესალმები ყველას, ჩუბი ყოველთვის მაგარია, მაგრამ როცა ადამიანი მართალია ბოდიშს არასდროს მოიხდის რა. როცა ყოველთვის სიმართლეა ყველგან ის ბოდიშ არასდროს არ მოიხდი, იმიტომ რომ ყოველთვის მიმართული პარაკობ მე. და ის თამით მესეთ ადამიანთა რომელიც რაღაცებს ამატებს, არასდროს არ გამოვაი, რა ვინც გინდა იყოს. მადლობა ყველას. მადლობა შენ გიო, გიორგი ნანაბაშვილი მეგობრებო. აპლოდისმენტებით გავაცილოთ ჩვენი უმაგრესი ბიჭები. დიდი მადლობა ლუდ რაგნარს ხარდაჭერისთვის. ანრი
ანუ ტელეფონს უყურებ ხოლმე. ასევე დიდი მადლობა მინდა მოუხადო. ყოველივე ჩვენ მხარ დამჭერს. ჩვენი გენერალური სპონსორი კომპანია ლიდერბეთი. კომპანია ამბოლი. კომპანია Global Group. გამხნევებელი სასმისი მეროთი. კომპანია მორბე და იურიდიული კომპანია ბექანემ სიწვერიძე. მოიცა ეს რამზად ყოფნა. რაგნაროკია თუ რა ხდება ჩვენთან? ამოიღეთ ხმა! არ მეხო! იქ არ ხმაურობენ! იქაც არ ღვირიან! ვიპები ჩუმად არიან! მეტი ხმაური! არა უშავს რა! მაშასე! კონსენსუსური წონა! 63 კილოგრამი, როგორც მოგეხსენებათ. ეს გამოწვევა ჯერ გამა როკენროლაზე მოხდა. დამბიჭების დამსახურება, რომ დღეს გამა რაგნაროკი ტარდება. პირველი მებრძოლი ჩვენი ფოლადის კაცი გიორგი ПОЛАДА! ПОЛАДИШВИЛИ! ГЕОРГИ! ПОЛАДА! ПОЛАДАШВИЛИ! РЕЙТ! КАМАС РЕЙТИНГИТ! 70 კილოგრამში ნომერ პირველი პრეტენდენტი. დღეს დაუპირისპირდება 60 კილოში ნომერ პირველ პრეტენდენტს. გიორგი ფოლადა, ფოლადიშვილი მეგობრებო. ფოლადა 21 წლის. იგი ძონის 63 კილოგრამს. მისი სიმაღლე 183 სანტიმეტრი. ფოლადას გამას რიგზე აქ უკვე 7 ბრძოლა ჩატარებული. და მათ შორის 3 ბრძოლა საღამოს ბრძოლათაა ნაცნობი. გიორგი ფოლადა ფოლადიშვილი. ფოლადა დღეს დაუპირისპირდება. ლუკა! ბიბოლ კახიშვილი! ლუკა ბიბოლ კახიშვილი მეგობრებო! ლუკა არის 27 წლის! იგი არის 63 კილოგრამი! 179 სანტიმეტრი სიმაღლე! გამას რიგზე ლუკას აქ უკვე 8 ბრძოლა ჩატარებული. 6 მათგანი მოგებული. ლუკა ბიტბულ კახიშვილი. 2 ძალიან გამოცდილი მებრძოლია გამას რიგზე. და ძალიან ძალიან მაგარ ბრძოლას ველოდო. 2 ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს ველოს პიც ასევე ფოლადას. ეს ენერგეტიკა დაყვება ამ ბრძოლას თან, რა თქმა უნდა, მებრძოლები გძნობენ ამ ყველაფერს. ძალიან ბევრი რაღაცა ეხა ფსონზე დღეს ამ ბრძოლაში. ნახოთ. გამაში ჯერ ასეთი ჰაიპი ალბათ არც ერთ ბრძოლას არ ქონია. როგორც ასეთი მოლოდინი არც ერთ ბრძოლას არ ქონია. მეინ ივენთი რაგნაროკის ფოლადა პიკი. ხოლა და ჯერჯერობით ხურდება დისტანციას არჩევენ პიტის შეტევაზე გადადის ეგრევე როგორ ჩვეულია ფეთქებადად ამ ბრძოლის წინ პიტმა როგორც იცით ანუ პიტი აქამდე არ ვარჯიშობდა იმდენად უბრალოდ
თავის ხასიათზე და ამ ბრძოლისთვის ისე იყო მოტივირებული, რომ იუარჯიშა კიდეც და დღეს ტექნიკურადაც აბსოლუტურ ამზად დააგო უერჰედის ხელობა. ფოლადას გატყობთ, აბა წონაში დაკლებულია და ნახოთ როგორ მოერგება ამ წონას ფოლადა. მისთვის არა ტრადიციულ ჯერჯერობით სინჯავენ ერთმანეთს მოგწონები. კი ბატონო. დაძაბულობა საერთში შეიძლება თითი შეახო ისე იგრძნობა. სამა 60 გააკეთა პიტმა. ო პეჩის ცდელობა. პიტი მზად დახვდა, დაიჭირა. აქტიურა. ორი ხელით ნუ იჭერ. სტოპ. და ნუ ჩიდა ორი ხელი. აი. აკეთილია და ეს ერთმანეთს ჟარგონულად რო თქვა. შეიძლება რა მოხდა? მეჯერ ვერა. ამიტომ რატო გაშუნდით? აპლოდისმენტები. ო. აქ ფოლა და სასწაულ ხასიათზეა, რა თქმა უნდა. მებრძოლებთ ხოთ? გადაგე. მიბრძანდეთ საჩთან. ჩაიცვით. აა მაიკები და მიდით გადაწყვეტილების გასაგება. ბექა გადადით. ამ ბრძოლაში ნოკაუტით მოგებულია გიორგი ფოლადა. ფოლადიშვილი! დაიმსახურა, დაიმსახურა ფოლადა, მეც გამარჯვება. არა, უსმინოთ ჩვენ ძმა პიც. აი, მადლობა ყველას მოსვლისთვის, დაფასებისთვის, ჯიგრები ხართ, გაიხართ. დავბრუნდები, დავბრუნდები აუცილებლად. ბრავო პიც, ბრავო, ეს დუხი რა თქმა უნდა. დიდი მადლობა პიც. დიდი მადლობა. ასეთ ბრძოლაზე დათანხმებისთვის ეს გარკვეულ დონეზე შეიძლება ექსპერიმენტი იყოს, იმიტომ რომ სხვაობა ამ ორ მებრძოლის შორის არის 10 კილო, მინიმუმ 10 კილო. ფოლად! მოგვიყევი, აბა რას გზნობ? ყველას დიდი მადლობა მეგობრებო მობრძანებისთვის. ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ შრომა დამეფასდა, შრომობდი. აა ბევრი ვიწვალე. და ღმერთს მადლობა, ღმერთს მადლობა. მადლობა ჩემს მეგობრებს, ჩემს გულშემატკივრებს, ჩემს გუნდელებს, ჩემს ტრენერს, აბსოლუტურად ფრიან ჩემპიონთა აკადემიას, რომელიც ბევრ ამას მაძლევს და ბევრი რამე შევიძინე იქ მისთვის. თანავე. მადლობა ჩემს ძმას აიქ რო არის და ყველა ჩემ ახლობელს, ყველას ძალიან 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 დიდი მადლობა. ამ მოწინააღმდეგეზე სათქმელი არაფერი არ მაქვს. ყველაფერი ნათქვამი იყო. ამ ჯგუფი და რა ვიცი. გელოდებით შემდეგ ივენთებზე. ოჰო, აკიდე
შემდეგ ივენთი ახსნა. ფოლად ვატყო, აქ ერთი კაცი არის, რომელსაც შენი ყველაზე დიდი ფანად. რაღაც ძალიან საინტერესო იგეგმება მომგონი. ყველას კიდევ მოგესალმებით, გილოცავ მოგებას. მე ვიცოდი ამ ბრძოლაში რაც მოხდებოდა, იმიტომ რომ სპორტსმენი ხარ, გამოსტილი ხარ და სპორტსმენ სპორტსმენის უკეთესად ესმის. როგორც ამ ბიჭმა თქვა, ვისაც გახსოვთ, ვისაც არ გახსოვთ, არ ვიცით. როგორც ესე ჩემთან ერთი სამითვე არიდებდა ჩხუბს, ბოლო სიტყვა დატოვა, პიტბული შემდეგ იქნება კორტავაო. მარა ესე არა, კორტავა ამას იქი დაანაკაუტებს. უროს მუშტები კიდევ ხოძია. როხა მაინც დამთახვი ჩხუბზე, აგერ ვარ, მოდი. შემდეგი ივენთი თუ გინდა მაგის შემდეგი, მე შენთვის სულ ხოძე ვიქნები და სულ ხოძევა. ჩხუბზე თანახმა ხარ? გეკითხები. ხალხსაც გვაცოდინე რა, შენი უაზრო მოგებები დავიღალეთ უკვე, კაცო და ხალხს რაღაცა გონიხარ და რაღაცა ხარ, ბაზარი არაა, მაგრამ ჩემთან შედარებით არაფერი არ ხარ ვაფშე. სიცილი შეგილია და სიცილით არიდებ ყველაფერს თავს და ჩვენ კიდე აქ სპორტსმენები ვართ და სერიოზულად ვეკიდებით აქ ამბავს და შენი სიცილი კიდე იქით მოიტოვე რა. ჩხუბზე თანახმა ხარ თუ არა, მითხარი და დამიდექი ბოლო, ისე დამიდექი რომ ჩაინიშნო ჩხუბი ბოლოს და ბოლოს, დავიღალე შენ ისდები. Today, smash, brother, smash. Today, smash. Who cares, brother? Who cares? Give me your soul, brother. Give me your soul. Give me your soul, brother. კარგით, მე მგონი კიდე ერთი სანახაობრივი ბრძოლა ჩაგვენიშნება შემდეგზე თუ არა უახლოვეს შეჯიბრებზე. ანუ თანახმად ჩხუბზე, ხო და პირველი კამარი როგორც კი შემოა, მე მზადო არ აკიდავ. ბრავი მეგობრებო, დანარჩენი თქვენ გადაწყვიტეს. კარგით, კიდევ ერთხელ მოულოცოთ ფოლადას მოგება, დღეს მისი საღამოა. მე მინდა რომ ცალკე ხაზგასმით გითხრათ, რომ ამ კაცმა ძალიან პროფესიონალურად ჩააბარა წონა. 75-დან 73-მდე ჩამოვიდა და ამასთან ერთად მოიგო. ამიტომ გილოცავთ ყველას კიდევ ერთ წარმატებულად ჩატარებულ გამას. გამარაგნაროკი დამთავრდა, მაგრამ გამას მეორე სეზონი მხოლოდ იწყება. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყოველივე აქ მოსულ ადამიანს. დიდი მადლობა ყველას, ვინც ჩვენ ონლაინ გვიყურებთ. დიდი მადლობა ჩვენ ყველა YouTube გამომწერს, ყველა ვიდეოს დამლაიქებელს და რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა ჩვენს სპონსორებს, ჩვენს გენერალურ სპონსორს კომპანია LeaderBets, ჩვენ უდიდეს მხარდამჭერს ლუდ რაგნარს, კომპანია Ambles, გამხნევებელ სასმელს მეროს, სარეკლამო კომპანია Morbe და Bekan MC წერძეს იურიდიულ კომპანიას. დიდი მადლობა, თქვენს გარეშე ასეთი მაგარი საღამო ვერ ჩატარდებოდა. დიდი მადლობა ყველას. გამა Ragnarok!